გამარჯობა. მადლობა რომ მესტუმრეთ. ესე იგი, რა გიხსნით რა ხდება იმას რომ კონტექსტში შეგიყვანოთ რა. ნახეთ რაღაცა საკითხი რომ ესე გამოვიდა ბოლო 2 თვეა თუ 3 თვეა. ვინც მაყურებელი გვიყურებს ახლა იმანაც იცის და არ მინდა რომ ამ პროცესს არ მინდა და დავნებდე. ხანდახან ღლის ხოლმე რაღაცა, მაგრამ გიზიარეთ ადამიანურად რა. მე რა ახლა გავიცანეთ ერთმანეთი. ხანდახან ღლის ხოლმე რა, რომ აი მაგრამ ამ ჩემს გარკვევებში ხანდახან მგონია რომ იქნებ გადავალმაში, იქნებ ზედმეტი ამდენი ყოველ შაბათ-კვირას ამ თემაზე ესეთ რაღაცებზე საუბარი აგიხსნით თქვენ. მოგიყვებით რაც არა. მაყურებელმა იცის, ვინც უყურებს რომ ყოველ ვიკენდზე ვიღებ ხოლმე რაღაც თემას, რომელიც მაწუხებს. უკვე მე-3 თვე სრულდება. რომელიც მაწუხებს მართლა მაინტერესებს და იმისთანაც რომ დავждე და ინტერნეტში დავიწყო გარკვევა და იქაც რა თქმა უნდა ისედაც რაც მომდის ინფორმაცია ხომდის, მაგრამ მე ყველაზე ძვირფას მიმაჩნია როცა ეხა თქვენ უნდა გაგესაუბროთ Facebook-ზე ვწერ ხოლმე მირჩიეთ ვისთან ვისაუბრო ამაზე რა. არც გამოდივარ არც პოპულარულობიდან, არც მაინდა-მაინც ზუსტად პროფესია შეესაბამება, რა ხარ მირჩიეს, მაშინ შევხვდები. ეს ამაქვს ლოგიკა. ხო და აქედან გამომდინარე მიდის ხოლმე იმაზე ოპერირება, რომ შაბათ-კვირის განმავლობაში ვისთან ვსაუბრობ იმ ერთ საკითხზე, ამ შემთხვევაში თემა მაქვს, ავიცრათ თუ საშიშია. ხო და მაყურებელსაც ვეუბნებოდი, იმათაც ვთხოვ, რომ გააზიარონ და ალაიქონ, კომენტარი გავკეთონ, იმიტომ რომ ეს გვეხმარება და YouTube-ის არხზე გადავიდენ, რაც თავარია ჩვენი ცენტრალური არხია YouTube. YouTube-ზე ძალიან გვჭირდება, რომ subscriber-ები მოგვემატოს და გადადით YouTube-ზე, იქ ლინკში არის მითითებული. ხო და რას ვიძახდი იცით, რომ ვიღლები რა, მომენტში ვიღლები, რომ აი რატო ვაკეთებ ამას. საკმარისი ზეგავლენა აქვს, იგებს ხალხი. ხანდახან წყობრიდანაც გამოდივარ, ახლა გუშინ რამოდენიმე საუბარი მქონდა, სადაც ხვდებოდი, რომ უკვე იმდენად ძალიან მინდოდა, რომ რაღაც ჩემი ესე რომ ცოტათი, მაგრამ ეს არის ბუნებრივი. თქვენთანაც ვაპირებ, რომ მოვეშვა და თქვენც გთხოვთ, რომ აი უბრალოდ წარმოვიდგინოთ, რომ კამერები არაფერი შეში არის. მე არა ვარ ინტერვიუზე, ადამიანი ვარ, რომელიც გთხოვთ პირველ რიგში ნებას, რომ როგორც მეგობარს გედაოთ, გელაპარაკოთ, თუ საჭირო ჩაგეძიოთ, გაგაწყვეტინოთ, მოკლედ ერთჩვეულებრივად ვისაუბროთ რა. და კითხოთ პირველ რიგში თქვენი აზრით საშიშია თუ უნდა ავიცრათ. და მე კიდევ ეცდები საშიშიაში ზუსტად ავაზუსტო რას გულისხმობ. ძალიან კარგი არის ესეთი მიდგომა, ნამდვილად მივესალმები და დღევანდელი თქვათ სამყაროს, ასე თქვა და ცივილიზაციის პრობლემა არის ის, რომ ძალიან დიდი ნაკადია ინფორმაციის. ადრე პრობლემა იყო ნებისმიერი ინფორმაციის მოპოვება, როდესაც ინტერნეტამდე, ასე თქვათ, ერა ჰქონდა და მე ძალიან დიდი ნაწილი ჩემი ცხოვრების ასეთ პერიოდში გავატარე. დღეს მეორე უკიდურესობაში ვართ, რომ ძალიან დიდი ინფორმაციაა და მისგან ამოღება იმ რაციონალურის, რომ აი მე უკვე გადაწყვეტილების მიღება, რასაკვირველია ძალიან ძნელია ხოლმე ჭარბი ინფორმაციის დროსაც, ინფორმაციის დეფიციტის დროსაც და ჭარბი ინფორმაციის დროს. ამიტომ აი მასში არსში გარკვევისთვის ნამდვილად რაც უფრო თქვათ მეც გავაანალიზებს ის რაც არის ხო ამ მოცემული საგნის შესახებ, მით უფრო მივალთ რაციონალურ გადაწყვეტილებამდე. რაც შეეხება ვაქცინაციას, ახლა ნებისმიერი ჩარევა ჩვენს ორგანიზმში გარკვეული შედეგებით მთავრდება, ხო? მათ შორის არის ნებისმიერი წამლის მიღება, ნებისმიერი ვაქცინის გაკეთება, ან თუ ნებისმიერი ქირურგიული ჩარევის, თუმცა თუ გადავხედავთ, ხო, ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობას და ამით აღიწერება ზუსტად აი ჩვენი იგივე ჯანმრთელობაზე ზრუნვა ხო ცივილიზაციის და რა იყო ცივილიზაციამდე ხო როგორი იყო ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობა ხო ამასთან ერთად რაც უფრო გვაქვს ჩვენ იგივე ტექნოლოგიები, იგივე პრეპარატები, ვაქცინები, იგივე ქირურგიული ჩარევის საშუალება ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობა იზრდება ხო შესაბამისად ეს უნდა ყოველთვის ავწონოთ რა არის დადებითი მხარე ნებისმიერი სამედიცინო ჩარევის და რა არის უარყოფითი მხარე ხო
და რაც შეეხება ვაქცინაციას, ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, ნათელი მაგალითია, როდესაც მასიურ, ასე ვთქვათ, ჩარევაზე ხდება, ხო? საქმე ამაზე მიდგება და შესაბამისად ძალიან ბევრ ადამიანზე, მათ შორის, ხა, როდესაც ავადმყოფი ხარ და გამოუვალი სიტუაცია გაქვს, უნდა მიიღო, ხო, სამედიცინო ჩარევა. აქ არის საუბარი ჯანმრთელი მოსახლეობის ბაზე ჩარევაზე, ხო? შესაბამისად, აქ უფრო მეტად ხდება აწონ-დაწონვა, ხო, დადებითის და უარყოფითის და აქ აი პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ აი თუ შევადარებთ ერთმანეთს თვითონ ინფექცია, თვითონ დაავადება და ვაქცინით გამოწვეული რაღაცა ძალიან იშვიათი გვერდითი მოვლენები ნამდვილად აი ბევრით აღემატება იქეთკენ გადაწყვეტილება რომ უნდა ავიცრათ, უნდა სხვებსაც მოუწოდოთ რომ ავიცრათ. თქვენ ამბობთ რომ ელემენტარულად აი დიდი ფილოსოფიის გარეშე პირდაპირ ჩანს რომ რისკზე ბევრად დიდი არის სარგებელი აცრის, ხო? სხვანაირად, თუ ვთქვათ, ისეთი ადამიანები, ვინც საერთო ცივილიზაციის და სიცოცხლის გახანგრძლივების საზოგადოებაში მოწინააღმდეგეა, რასაკვირველია, ასეთ ადამიანებზე არ ვსაუბრობთ, ანტივაქსერები ზუსტად აქეთკენ, ასე ვთქვათ, მიდიან, რომ ბუნებრივად, როგორც ბუნებრივი გადარჩევა იქნება, ისე უნდა მიუდგეთ ადამიანს. მე მგონი ადამიანი უფრო მეც იმსახურებს, ხო? ადრე მაგალითად კბილების გარეშე დადიოდნენ. ანტივაქსერები მაგ არგუმენტზე არიან, რომ ბუნებრივი უნდა იყოსო. თუ რაც შიშები აქვს და კონსპირაცია. რაზე არის თქვენ როგორც ხსმენიათ ანტივაქსერების არგუმენტი რა არის ხოლმე? აი ძალიან ძნელია იქ რაციონალურის დაჭერა. უბრალოდ ისინი მოწინააღმდეგე არიან ნებისმიერი, თქვათ, ჩარევის. თუ კი ეს არის მართლაც იდეური ანტივაქსერული მოძრაობა, ესა თუ არ არის განპირობებული რაღაცა ხელოვნური, ასე ვთქვათ, მოძრაობით ამ ფარმაცევტული კომპანიების ერთმანეთთან დაპირისპირებით. ასეთი ფსევდო, ასე ვთქვათ, ანტივაქსერები. აი, ფარმაცევტული კომპანიების ერთმანეთთან დაპირისპირება რას ნიშნავს? როგორ შეიძლება ანტივაქსერობამდე მივიდეს? მაგალითად, აი წარმოვიდგინოთ, რომ ერთი კომპანია მუშაობს პრეპარატზე, რომლითაც უმკურნალებენ, ჯერჯერობით სამწუხაროდ კორონავირუსის შემთხვევაში არ გვაქვს ასეთი ეფექტური საშუალება. მაგრამ მისი, ასე ვთქვათ, პროდუქტი არის სამედიცინო პრეპარატი, ანუ სამკურნალო საშუალება და მეორე კომპანია მუშაობს ვაქცინაზე. თუ კი ვაქცინით მოხდება პროფილაქტიკა ინფექციის, ის იმ კომპანიას ჩაუვარდება, ხო, მთელი თავისი ეს მუშაობა. შესაბამისად, ეს ძალიან დიდი ასე ვთქვათ, ბრძოლა მიმდინარეობს, ეს ხშირად არ არის ხოლმე ზედაპირზე და სხვა რაღაცით არის შენიღბული და მათ შორის ანტივაქსერული მოძრაობები ხშირად ფინანსდება კონკურენტული კომპანიების მიერ. მაგრამ თუ იდეური ეს თქვენასაც ამბობთ, ანუ რაც მართლა ხდება, ანუ აი თუ ეს არასდროს არ გამომიკვლევია და ეხლა რომ გამოვიკვლიო, რაც ფაქტებს მოუძებნი ასეთი რაღაცები. უამრავ ფაქტებს იპოვეთ, თუნდაც ეს ბოლო, ასე ვთქვათ, აკრძალვა იგივე AstraZeneca-ს ვაქცინის, ეს გარკვეულწილად და მეტწილად იყო პოლიტიკური დაპირისპირებით იგივე ევროკავშირსა და მაგალითად ბრიტანეთს შორის. ეს AstraZeneca-ს ვაქცინა არის ბრიტანული და შესაბამისად ძალიან ბევრი, თქვათ, დასაბუთება და ამის, ასე ვთქვათ, მტკიცებულება არსებობს, რომ ხელოვნურად ხდებოდა ამ პრეპარატის ამ ვაქცინის შეჩერება, მისი გამოყენება პოლიტიკური მიზნებით და არა, ვთქვათ, სამედიცინო მიზნებით. მაგრამ რა მაინტერესებს, დავუშვათ, მე ვარ ვაქცინის წარმოებელი ერთი კომპანია და თქვენ მეორე რა და მე ავდექი და ეხლა მთელი ამოცანა გვაქვს ორივეს რა, რომ ვაქცინაცია მოახდინოთ ხალხის. დაუშვათ კეთილშობილი ადამიანებიც არ ვართ რა, ანუ იმაზე კი არა გვაქვს აწყობილი რომ ხალხზე ვზროთ, უბრალოდ გაყიდვა გვინდა. თუ აი ცუდები ვართ რა, მაგ წამოვიდეთ. ამ შემთხვევაშიც კი მე რაში მაწყობს რომ თქვენ ვაქცინას შეუყენო წყალი, თუ კი მე საბოლოო ჯამში ეს იმას იწვევს, რომ ჩემი ვაქცინისადმი ჩდება უნდობლობა. თუ ეს უბრალოდ იმ მომენტში იმას იმდენად, რომ მაგრამ ხო ალბათ ვაქცინა მაინც იცით ერთი რამე ფიქრება, თუ კი სავალდებულო იქნება სოფლიოს ბევრ ქვეყანაში, მაშინ აი მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ კი სავალდებულო არ იქნება, მაშინ რა აზრი აქვს დემოტივაციას ხალხისა საერთოდ ვაქცინისადმი. ეგ ბრძოლა თუ არსებობს ლოგიკურად ჩემთვის ახლა ნათელი ხდება და ცხადი, რომ ამ ბრძოლას მარტო მაშინ აქვს ფარმაცევტულ კომპანიებს შორის აზრი, როცა სავალდებულო ხდება.
და შენ მე უკვე სავალდებულოში ხალხმა უნდა აირჩიოს რომელი და თორე სავალდებულო არ დაგეთანხმებით რომ სავალდებულო აბა რა შემოწყოს მე ვაქცინის ხარვეზი ვინც ვაქცინას აწარმოებს იმათმა როდეს სანამ დეფიციტურია ვაქცინა რასაკვირველი ერთმანეთს ხელი უნდა შეუწყონ შემდეგ ეტაპზე უკვე შეიძლება ვიხილოთ რომ თვითონ წარმოებელ კომპანიებსაც შორის იყოს წინააღმდეგობა მაგრამ ეხა იმას ვამბობ რომ სხვა ტიპის პრეპარატის წარმოების დროს აი წამლის წარმოების რომლის გამოყენებაც უკვე თქვა შემცირდება ამ თლიანად შეიძლება აღარ იყოს საჭირო ეს შესაბამისად ის მაგალითი ნახეთ ის მაგალითი ჩემთვის ძალიან თანმიმდევრული იყო იქ ხარვეზი არ მქონდა ანუ იქ არის ხო მოკლედ მე წამალს ვაწარმოებ თქვენ აწარმოებთ ვაქცინას თუ ვაქცინა მიმუშავა მე ჩემ წამალს ვეღარ გავყიდი და თქვენ კიდე იცით რომ მე თუ წამალის ფაქტი დავდე და ხალხი იკურნება თქვი მაგ შემთხვევაში უმეტესობა არ აიღებს ვაქცინას და ანუ თქვენი ამოცანა იქნება მუდამ რომ ხალხი დააჯეროთ რომ წამალი არ მიშველის ჩემი ამოცანა იქნება რომ ხალხი დააჯეროს რომ ვაქცინა ცუდია ეს გასაგებია მაგრამ ორივე თუ ვაქცინას ვაწარმოებთ ეხლა მაგალითსაც მოვიყვან მაგალითად იგივე იცით რომ პირველი ვაქცინები რომლებიც აღიარებული იქნა იგივე ამერიკის თქვა წამლის და საკვების სააგენტოს FDA-ის მიერ იყო Pfizer-ი და Moderna რომლებიც არის RNA-ზე დამფუძნებული ანუ რიბონუკლეინის ჟავაზე და სხვა მაგალითად იგივე სპუტნიკი, იგივე კანსინოს, მაგალითად ჩინური ვაქცინა, ჯონსონი, AstraZeneca ეს არის DNM-ის შემცველი, თან მათ გააჩნიათ ასევე გადამტანი ვირუსი. შესაბამისად, მუდმივად მიდიოდა იგივე Pfizer-ის და Moderna-ს რეკლამირების დროს იმაზე აქცენტის გაკეთება, რომ RNA-ი არ არის საშიში იმ გაგებით, რომ ის ჩვენს გენეტიკურ მასალას არ ეხება, ის მხოლოდ RNA-ია და უკუგზა RNA-დან DNM-ისკენ არ არსებობს ბიოლოგიაში, გარდა გარკვეული შემთხვევებისა, მაგალითად შიცის ვირუსის შემთხვევაში. ძალაუნებურად ეს ლოგიკურად არის დაფარულ, ასე ვთქვათ, ანტირეკლამა შეიცავს სხვა ტიპის ვაქცინებს. შენ არ ამბობ იმაზე ცუდს, ანუ RNA-ს აქვს უპირატესობა DNM-თან შედარებით, მაშინ ლოგიკურად ვინც ვთქვათ, ამაში ჩაუკვირდება, არის ის, რომ მიდის ფარული, ასე ვთქვათ, ანტირეკლამა DNM ვაქცინების, იმიტომ რომ იქ არის გარკვეული თეორიული შანსი, რომ ის DNM-ი, რომელსაც შეიცავს ვაქცინა, შეიძლება შემთხვევით ჩაინერგოს ჩვენ გენეტიკურ მასალაში. თუმცა სამეცნიერო კვლევებით ეს ძალიან ბევრი ჩატარდა, იმაზე მეტი არ არის ეს შანსი, ვიდრე აი ჩვეულებრივი ვირუსებით, როცა ინფიცირდებით, მაგალითად ჰერპესის ვირუსი გაგიგიათ ალბათ. ადენოვირუსი თვითონ ის ვექტორი, გადამტანი, რომელსაც იყენებენ ეს კომპანიები, ისი ძალიან ხშირად გვემართება. შესაბამისად, ის შანსი, რომ ეს მოხდეს, ამ ინფექციებზე უფრო მეტი არ არის. თუმცა სხვა კომპანიებს აქვთ იმის სრული უფლება, რომ თქვან, რომ ჩვენი ვაქცინა უპირატესია, ის RNA ვაქცინაა და დღესაც აი მიდის ხო შეკითხვა, რომლით ავიწყრათ. Pfizer-ით თუ AstraZeneca-ით, ჯერჯერობით სამწუხაროდ მეტი არჩევანი არ გვაქვს. შეიძლება ჩაგეძიებით ეგეთ რაღაცას. ოღონდ ეგრევე მითხარით, თუ ეს არ არის თქვენი რაც კომპეტენციის არეალი, მაშინ როგორც მოსაზრებას კითხავ და თუ კი ანუ მეცნიერული ცოდნა დააქვთ ამისი, მაშინ ისიც მითხარით და ისე მოგისმენთ. გენდობით ორივე, ანუ გისმენთ იმ ყურადღებით, რომელ ყურადღებითაც თქვენ გამაფრთხილებთ, რომ მოგისმინოთ. ანუ თუ თქვენ მეტყვით, რომ ლევან უბრალოდ ჩემი მოსაზრებაა ეს, თორე პროფესიულია, მეორე ვერსია ჩემი მოსაზრებაა და თქვენი მოსაზრება რო არის გასაგებია, მაგრამ პროფესიულადაც მესმის ძალიან კარგად რაზე ვლაპარაკობ. შეგიძლიათ ამიხსნათ, ანუ ეხლა გუშინ დღამდე მე საერთოდ არც ის ვიცოდი რომ RNA და არც DNM გუშინ უკვე სტუმრებთან დავიწყე ამის გარკვევა. ხო და კიდევ უფრო შემაწუხავ. საერთოდ ვაქცინა და RNA რო დაემატა ერთმანეთს, ცოტა როგორ იცი, ჩემში ანტივაქსერს გაეჩითა როგორი შეიძლება, იცი რომ მე მგონი Bill Gates-ზე რომ ამბობენ მართალია რა, ხო ხტები? ახლა გასაგებია რომ შეგრძნებაა ეს და ეხლა მინდა რომ გავაქარწყლოთ. არ მინდა მეშინოდეს RNA-ის და DNM-ის. დამამშვიდეთ. დიახ. აი გეტყვით, ანუ თუ კი ჩვენ ვარჩევთ მაგალითად მანქანას, ხო? მანქანაც არანაკლებ თქვათ რთული, ასე თქვათ სისტემა არის, თქვათ რომელს აირჩევდით, ხო? BMW-ს თუ
BMW-ს უფრო სწორად რო ვთქვათ, თუ მაგალითად Mercedes-ს. როგორ გისმენთ, როგორც პროფესიონალს თუ როგორც მოსაზრებას? ანუ ეხლა როგორ არის, იცით, ანუ პროფესიონალებმა უნდა გადმოთარგმნონ მათ მიერ მიღებული ცოდნა სამეცნიერო ლიტერატურას ყველა ვერ წაიკითხავს, ხო? ანუ თქვენ კითხულობთ სამეცნიერო ლიტერატურას? მე მეცნიერი ვარ, ამიტომ მე უნდა ვიკითხო ის და მაშინ მე გისმენთ როგორც მეცნიერი. თქვენ ნამდვილად ის რომ წაიკითხოთ შეიძლება სხვა გამოიტანოთ და ამიტომ მეცნიერის ამოცანაა რომ სამეცნიერო პოპულარული იმიტომ ქვია ენა ამას რომ გადმოთარგმნოს და საბოლოო ჯამში გირჩიოთ რაღაცა იმის საფუძველზე რაც იქნა წაკითხული სამეცნიერო ლიტერატურაში. და შესაბამისად ჩვენ როდესაც ესეთი მასიურ საკითხს ვეხებით, ადრე ხო არასოდეს დაგვადებია შეკითხვა გრიპის ვაქცინა როგორია იქ, RNA-მია, DNM-ი თუ დახოცილი. არც გუშინამდე არ B ჰეპატიტის ვაქცინაზე, იმიტომ რომ ეს არ იყო ესეთი მასიური თემა, ხო, მასობრივი და ყველა ამაზე არ მსჯელობდა აქამდე, აი მაგალითად გრიპის ვაქცინაცია ფაქტურად ჩავარდნილი იყო ჩვენ ქვეყანაში წლების განმავლობაში და მხოლოდ ბოლო წელს რაღაცა გაცნობიერება მოხდა ამის აუცილებლობის. რადგან ეს ასეთი მასობრივი პრობლემა გახდა, გარკვეული, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღება, როდესაც უნდა მოხდეს, ხო, ცალკეული ადამიანის მიერ, ჩვენი ამოცანა რომ მათ მივაწოდოთ მაქსიმალური, ოღონდ გამარტივებული ინფორმაცია. მე ყველანაირად ვცდილობ ამას, ანუ იგივე სოციალური ქსელითაც აქ ჩვენ ასე ვთქვათ გვაქვს ასევე ექიმთა ასოციაცია, ქართველ ექიმთა საერთაშორისო ასოციაცია ზუსტად კოვიდის პერიოდში ჩამოყალიბდა, რომ მას მაქსიმალურად მივაწოდოთ მოსახლეობას გამარტივებული ინფორმაცია ამის შესახებ, იმიტომ რომ ადამიანს აქვს უფლება რომ ამოირჩიოს. ამორჩევა უნდა მოხდეს გაცნობიერებულ საფუძველზე, თორე ისე არა, ეხა არ დავასახელებ გვარს და გლავნი ინფექციონისტი გამოდის და იძულებით უნდა გაუკეთოთ ვაქცინაციაო. ეს დაუშვებელია. თუ ჩვენ ვართ რაღაცა ჩრდილოეთ კორეა, რაღაც სხვა ესეთი ქვეყანა, მაშინ კი ბატონო, მაგრამ ჩვენ მაინც ჯერჯერობით გვაქვს იმის. მაშინ კი ბატონო, მაყურებელსაც ვთქო, მაშინ კი ბატონო, ტვინში ნურც გავიფიქრებთ. ხო, ანუ ჩვენ შევთანხმდით, რომ არჩევის უფლება გვაქვს. შესაბამისად, ამაზეც ვთქვათ, აი მაგალითად რომელი ავირჩიოთ, Pfizer-ი თუ AstraZeneca. ორივე დღეისათვის არის შეფასებული და გაანალიზებული ის მონაცემები, რაც კვლევის პერიოდში დაგროვდა, როგორც თანაბარ ზომიერი. შესაბამისად, ის რისკები, რომელიც ვაქცინებთან არის დაკავშირებული, თუნდაც მინიმალური, დაახლოებით თანაბარ ზომიერია. ამიტომ როდესაც თქვათ მე შემეკითხებიან რომელი თავიცრად ორივე დასაშვებია, ორივე მაღალი ხარისხის ვაქცინაა და დღეს შემოსულია საქართველოში იმის საფუძველზე, რომ ეს დაუშვა მაგალითად ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ. შესაბამისად, ეს პერიოდი, კვლევის პერიოდი და საკმაოდ წამყვან ქვეყნებში გაიარა ამან კვლევა და არა ვთქვათ რაღაცა ესე ვთქვათ აფრიკულ ქვეყანაში, ხო, არ ვაკნინებ აფრიკულ, მაგრამ ბევრი ვთქვათ კლინიკური კვლევა მიდის ხოლმე ჯერ აფრიკულ ქვეყნებში და მერე გადმოდის ცივილიზებულ სამყაროში. აქ პირიქით ცივილიზებულ ქვეყნებში მოხდა ამ კვლევების ჩატარება პირველ რიგში და შესაბამისად დასკვნა გვაქვს და სამეცნიერო იმითი გამყარებული, რომ იმითი ვთქვათ მტკიცებულებებით გამყარებული, რომ ორივე ვაქცინა თანაბარ ზომიერია, ამიტომ არჩევის დროს ფაქტიურად დიდად საფიქრელი არ გვაქვს, ორივეს გამოყენება შეიძლება. შემოდის ასევე კიდე მესამე ჯგუფი, აი ცილოვან ვაქცინებს უწოდებენ, მაგალითად თუ ისე მარტივად რო ავხსნათ, B ჰეპატიტის ვაქცინა არის ის მსგავსი და ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო ვაქცინად B ჰეპატიტის მსგავსი, მაგალითად Novavax-ი შემოვა უბრალოდ ცოტა დაიგვიანად ძველი ტექნოლოგიით, როცა მზადდება ვაქცინა, ცოტა იგვიანებს და ივნისის თვეში, მაგალითად ივლისის თვეში უკვე ამისგან ამორჩევის საშუალებაც გვექნება. აი, როდესაც მიდის ასევე ჩინურ ვაქცინაზე საუბარი, ეს ერთ-ერთი ჩინურ ვაქცინებთან შორის არის, რომელიც არის დახოცილ ვირუსებზე აწყობილი ვაქცინა, მაგალითად როგორიც არის გრიპის ვაქცინა. შესაბამისად, აი 4 ძირითადი ჯგუფი გვაქვს და იქიდან ადამიანს უკვე შეიძლება უკვე ცოტა გვიან ეტაპზე, მაგალითად აი იგივე ზაფხულისკენ, რომ ამოირჩიოს ამათგან რომელს გაიკეთებს. მაგრამ ერთი კი უნდა ითქვას, რომ ისეთი ვაქცინა, როგორც არის მაგალითად სპუტნიკი, ისე როგორც მაგალითად ერთ-ერთი ჩინური ვაქცინა, რომელიც სპუტნიკის მსგავსია, კანსინოს ვაქცინა, ისინი არის
ისე დაწყებული მისი გამოყენება მოსახლეობაში, რომ კვლევამ, სამეცნიერო კვლევამ არ გაიარა ყველა ფაზა. ეს რას ნიშნავს, რომ მათ ფაქტიურად ექსპერიმენტი პირდაპირ ჩაატარეს თავის მოსახლეობაზე, იქ რუსეთის მოსახლეობა იცრებოდა, იქ ჩინეთის მოსახლეობა დაიწყეს ჩინეთში სამხედრო კონტინგენტიდან. შესაბამისად, ესეთი ვაქცინებზე, ანუ ჩვენ იგივე მეცნიერები პასუხს ვერ ვაგებთ. მათი კვლევის შედეგები არ არის წარმოდგენილი, იმიტომ რომ არ ჩატარებულა მესამე ფაზა განსაკუთრებით, როდესაც მასიურად ხდება, შესაბამისად მათ რეკომენდაციას ვერ მიიღწევთ. ეს თქვენ თქვით ახლა მესამე რო შემოდის საქართველოში, ეგონ ეგ არ არის, ეგ სრულად არის, ეგ არის ამერიკული, ნოვავაქსი არის ამერიკული წარმოშობის. დიახ. კარგი, მოდით ეგეთი რაღაც გავაკეთოთ. თქვენ ძალიან მიხარია, რომ თქვენ თურმე ყოფილა საქართველოში ადამიანების ჯგუფი, რომელიც ცდილობს სამეცნიერო ენა გადმოიყვანოს ადამიანურ ენაზე, თან გისმენთ და პირველად წესიერად ვიგებ რა. ანუ ესე იგი თან გამო. ძალიან სასიამოვნო. დიდი მადლობა, რომ ეხა ვერ ყვევ. ოღონდ ამას ხელიდან ვეღარ გავუშვებ, უნდა გამოვიჭირო ეს მომენტი. ეხა ნახეთ. და თან მაყურებლისთვისაც საინტერესო იქნება. აი აგერ ვარ ლევანი. და თქვენ დამეხმარეთ მე, გადავწყვიტო რომელი ვაქცინას გავიკეთებდი მე. თუ გავიკეთებდი. ერთია რომ გავიკეთებდი თუ არა. მაგრამ დავუშვათ უკვე მე გადავწყვიტე რომ ვიკეთებ და მე მოგიყვებით ჩემ ფსიქოლოგიურ წუხილებს, როგორც აი თერაპევტთან და თქვენ დამილაგეთ არჩევანი. ხო არ დამაძალებთ? ვიცი რომ იცით გუშინ რაღაც მომენტებში ვფიქრობდი რაზე, იცით რომ ხო შეიძლება ადამიანი რომელიც აი თქვენ რომ ამბობთ რომ ის კომპანიები ერთმანეთს რომ ეკონკურენტებიან, ეგეთი კომპანიები წესით ისეთი მასშტაბის უნდა იყვნენ რომ წყალებში ტროლები საქართველოში წყავდეთ რა, მიხდი? ანუ შეიძლება ეს ტროლები просто ფსიქოლოგიურად განწყობილი, მოკლედ, ბევრნაირად შეიძლება რომ თურმე მე მივხვდე იმას, რომ საქართველოშიც დავინახო მხარეები, რომელსაც რაღაცა ბენეფიტის გამო აწყობს, რომ ისე თქვას, როგორც იტყვის. ამის შემეშინა, მაგრამ ეხლა თქვენ რომ მოგისმინეთ, ისე კარგად მოყევით, რომ ხვდები, რომ მინდა რომ მოგენდოთ რა. კარგით, მოგენდობით ეხლა ჩემს სხეულში ნემსი შეყვანას განდობთ. პირველი ამ ორ კატეგორიას შორის როგორი განცდა მაქვს გეტყვით და მომიხსენეთ. აქეთ ამ მხარეში რომ ესმის სიტყვა RNA და DNA მეშინია, ოღონდ ისეთ შეგნება მყოფნის რა, მაგრამ შეგნება ერთი არის და გრძნობას რა უყო? გრძნობა მეჩითება და მე თქვენ მინდათ რომ დამამშვიდოთ, ხდებით? და მაყურებელიც. რომ აქ რაღაც ისეთი სიტყვებია RNA, DNA, რაღაც ზომბი და რაღაც ესეთ რაღაცებთან მუტაცია და ეს სკოლაში ყველა ვსწავლობთ ამას. ხო, მაგრამ ეს სიტყვები ასოცირდება ჩემს სტრუქტურასთან. აქეთ არის ცილები და რაღაცები და თან წარსულში ბევრჯერ და ბევრს უქნია და ზომბი არავინ არ გავხტარა. რა მოკლედ პირველი რაც მაშინებს თან აქ, მაგრამ მეორე მხარე მეჩნდება. აქეთ რაღაც ვიცი რომ მაღალ ტექნოლოგიური ახალი ტექნოლოგია და რაღაცა და ტენდენცია საზოგადოების არის თითქოს ეს კარგია, მაგრამ აქ აი სიტყვა ცილებს რო ეხება, ის უფრო მიმშვიდებს გულს. ვიდრე ეს არა. თქვენ შეიძლება მითხრათ რომ ლევა რაც გულს მიმშვიდებს ის ეკენიო, მაგრამ აი ის უფრო მიმშვიდებს გულს, ვიდრე ეს რა და სადავარ არეული ამიხსენ. აბსოლუტურად სწორი, ასე თქვათ, მიმართულებაა აზროვნების და თქვენ არ აზროვნებთ ხოლმე, ანუ ძალიან ბევრი გვიკავშირდება ახლა სპეციალისტებს, თქვათ, ჩემი სპეციალობა ალერგოლოგია, იმუნოლოგია, ამიტომ მე პირიქით მოვალე ვარ, რომ აუხსნა ყველა სხვა სპეციალობის ექიმებსაც კი, თქვათ, ამ ვაქცინაციასთან დაკავშირებით უბრალოდ ეს ჩემი სპეციალობაა. აბსოლუტურად მართალი ხართ, ანუ ადამიანის ტიპის მიხედვით, საით, ასე თქვათ, უჭირავს თვალი მას, ანუ არის უფრო, თქვათ, კლასიკური, ტრადიციული სამედიცინო, თქვათ, მიმართულების მომხრე თუ ის არის უფრო ახალი ტექნოლოგიებისკენ, თქვათ, უჭირავს თვალი, ამის მიხედვით
ადამიანს უნდა ქონდეს გადაწყვეტილების მიღების უფლება. სამწუხაროდ დღეს ასეთი არჩევანი არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს დღეს მაღალ ტექნოლოგიური მეთოდით დამზადებული, თანაც ეს ტექნოლოგიები ადრე მასობრივი ვაქცინაციისთვის არ იყო გამოყენებული. შესაბამისად, ჩვენ ნამდვილად გვაქვს სიახლესთან საქმე. ეს არ არის რომ რაღაცა უკვე ხო აცრილი ხარ მაგალითად და რატომ მსჯელობ ამის შესახებ. სრულიად ლეგიტიმურია იმის შეკითხვა, რომ ეს ახალი ტექნოლოგია, ეს ასეთი მასობრივი გამოყენებისთვის ჯერ არ ყოფილა გამოყენებული და ხوار შეიძლება თქვათ ხვალ ზეგ გვითხრან, რომ უი რაღაცა პრობლემა იყო ტექნოლოგიასთან დაკავშირებით და რაღაცა მოხდა. ეს კითხვა ჩნდება რა ბუნებრივად. კი ბატონო, იგივე მაგალითად შემიძლია თქვათ ამის საპირისპიროდ გითხრათ თქვათ აი ეს იგივე ფილერები ხო ამასთან დაკავშირებით თვითონ ალერგიასთან დაკავშირებით წარმოიშვა. იგივე არ არსებობდა ხო ადრე თუ თქვა ჩვენ მომხრე ვართ რომ ბუნებრივი სილამაზე დავიტოვოთ და არ გამოვიყენოთ ეს ახალი ტექნოლოგიები, ესეც ადამიანის არჩევანია, ხო? იგივე თქვა კბილების, ასე თქვა, იმპლანტების გაკეთების დროს გავიკეთოთ იმპლანტები თუ დავრჩეთ უკბილოთ, ხო? როგორც თქვა ჩვენი წინაპრები იყვნენ, იქ არ არსებობდა ასეთი ტექნოლოგიები. შესაბამისად, ნუ აი აქაც ესეთი გადაწყვეტილების მიღების წინაშე უნდა. მაგრამ მე ინტერესებს აი ეს ერენები რას აკეთებს? ანუ წარმოვიდგინეთ, ხა ჩემი ფობიაში მოვდივარ რა, ანუ მირჩევნია ხა ყველას წინაშე, თავი გავიშიშვლო და შეგყვეთ, აი აქ გუში მგებული ამას. მაგრამ ვიცი, მე ცხოვრება მანახა გამოცდილება, ყველაფერი რისიც მეშინოდა აქამდე, ან შიში როცა მეჩიტება, ხვდები რომ მარტო იმიტომ რომ არ ვიცი. ნუ ვიცი ახლა უკვე რომ მეშინია სისულელია, ანუ აქედან ვიწყებ თქვენთან საუბარს, მაგრამ ემოდი გავყვეთ იქ. კი ბატონო, აი იმ აზრს მეშინდეს რომ მე ეგეთი შეგრძნება თუ მაქვს, რომ ჩემი სტრუქტურა დნმ, ესე დახლართული დნმ ვარ ერთი დიდი და მეშინია რომ რაღაცა ტიპის შეძრება, განაცილას და ხორცს და იქ რაღაცა კი არის, შიგნით შეძრება და დნმ-ის დონეზე რაღაცა შეიძლება არსი შემიცვალოს. შიში არის ასეთი. იცით, გინდაც დაჩიპოებზე და რაღაცას ბოლო-ბოლო სადამდედადის ადამიანს უნდა თავის იდენტობის შენარჩუნება და სიტყვა RNA, DNA, ჩიპები და რაღაცეები ასოცირდება იდენტობის დაკარგვის საფრთხესთან და ამიხსენით მეცნიერულად რამენაირ, ანუ შეიძლება პაბოჩნი ეფექტი 1 წლის მერე რაღაცა ფეხი ამტკივდეს, კარგი მაგაზე არ ვდარდობ რა, მაგი არ ვიცით ხარაშო, მაგრამ თუ არ ეგეთი. მაგრამ ამბობენ რომ თავში თუ არაფერი არ მოხდა, მე არ უნდა მოხდესო, ეგეც ამიხსენით, მაგრამ აი ეს უაზრო ფობია, ჩემმა ფანტაზიამ რომ მოიგონა რომ შიგნით შეძრება ხოჭო და რაღაცას გადააკეთებს, ეს უაზრობაა? აი გეტყვით, ანუ ჩვენ ვართ ცილოვანი ასე თქვათ ორგანიზმები რა, ჩვენი ძირითადი სტრუქტურა, ანუ ჩვენ ორგანიზმს რო უყურებთ, ეს არის მთლიანად ცილები, ხო? მაგრამ ცილების ასაწყობად ჩვენს ორგანიზმში არის ინფორმაცია, ანუ პროგრამა, რომლითაც ჩვენ ავიწყობით, თქვათ დაბადებიდან, თქვათ იგივე სიკვდილამდე, სუმთლიანად ამ პერიოდის განმავლობაში მუდმივად ხდება ახალი ცილების წარმოქმნა, მათი დაშლა. იმ ინსტრუქციის მიხედვით. ხო, რაც ჩვენ გვიდევს ინსტრუქციაში. ფაქტიურად ეგ DNM-ია თუ RNA? ხო, ჩვენი მთავარი ინფორმაცია დევს DNM-ში, ეს არის ეგრეთ წოდებული ორმაგი სპირალი, ალბათ გახსოვთ ვოტსონი და კრიკის, ასე თქვათ, მოდელი. აი, ისე უნდა მომიყვეთ, ანუ არ ნულიდან მომიყვეთ. კი, ანუ ასეთი ორმაგი სპირალია, სადაც არის აი ფაქტიურად ასოები, მისი არის წარმოდგენილი 4 ასოა, რომლითაც ვართ ჩვენ დაწერილი, ჩვენი გენეტიკური მასალა არის დაწერილი. შესაბამისად, აი ყველა იმ ცილის შესახებ, რაც იქმნება ორგანიზმში, აი ეს ინფორმაცია მოთავსებულია DNM-ში. რა არის RNA? RNA არის მცირე წინადადებები, რომლებიც გადმოიწერება ამ დიდი წიგნიდან, რომელსაც ჩვენ გენომს უწოდებთ. ხო, აი მთელი ყველა გენის ერთობლიობა არის გენომი. და ეს არის დიდი წიგნი, სადაც არის 3 მილიარდი ასეთი ასოთი დაწერილი. ეს არის DNM. იმ წიგნიდან ხდება პატარა წინადადებების გადმოწერა, რომელიც პასუხისგებელია თითო ცილის აწყობისთვის. მაგალითად, ჩვენი აი კუნთის ცილა რომ აეწყოს, ერთი წინადადებაა საჭირო, ერთი პატარა პროგრამა, თუ პროგრამირების კუთხით შევხედავთ, ეს არის პატარა, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ბრძანება, რომელიც იძლევა მაგალითად
მაგალითად ცილის აწყობას. ხო, ეს არის RNM. RNM არის მცირე, თან ერთი სპირალი არის ამ შემთხვევაში, იქ ორი სპირალია, აქ ერთი სპირალი, ამით განსხვავდებიან ერთმანეთისგან, თუმცა ესეც 410 არის დაწერილი, ასეთი წინადადება, რომელიც მერე უკვე ითარგმნება ცილაში. ანუ ეს გზა არის ამას ქვია ერთ-ერთი ცენტრალური კანონი ბიოლოგიის, არის DNM-ი, შემდეგ RNM-ი და შემდეგ ცილა. უკან გზა არ არსებობს. გარდა გარკვეული გამონაკლისებისა, შიცის ვირუსი ვახსენე, საერთოდ მისი ჯგუფი ვირუსებისა RNM-ს გადმოწერენ DNM-ზე, მაგრამ ამას დავანებოთ თავი. სანამ გააგზავნეთ ეს ნახატი რომ კარგად გავიგოთ. უბრალოდ შეიძლება იგივე გავიმეორო, რაც თქვენ თქვით, მაგრამ ამითი დავრწმუნდები რომ სწორედ გავიგე. ანუ კანონი გვეუბნება და პრინციპში თქვენ რომ ამბობთ კანონი, ეხლა მე ლოგიკურადაც ხვდები, რომ არ მჭირდება დიდი მეცნიერული ცოდნა, თავარია თქვენ ჩემით ვერ მიხვდებოდი, მაგრამ თქვენ როცა ამბობთ, პრინციპში თუ კი წიგნია, წიგნიდან შემიძლია წინადადება ამოვიღოთ, ეხლა გარედან წინადადება შევიტანოთ წიგნში, ეს აქტი არ არის, წიგნის არსი ეგ არ არის, წიგნიდან შემიძლია მე ამოვიღოთ quote-ები, რაღაცები, მაგრამ როგორც კი მე ჩემს წინადად დავუშვათ, ავიღე რაღაც დოსტოევსკის რომელიღაცა ნაწარმოები, ხო? მე თუ იქ შევიტანე ჩემი წინადად, ის უკვე აღარ არის დოსტოევსკის ნაწარმოები. ნამდვილად, თქვენ ხო ყველა წიგნში ვეღარ შეიტანთ, იქ ეს ფაქტიურად წიგნი დაიწერა თავის დროზე და თქვენ იმას ვეღარ შეცვლით თქვენს ეგზემპლარში რაც წარმოვიდგინო, ეს არის წიგნიდან გამოდის ინსტრუქციები, ფუნქციაც ეგ არის. ეს ინსტრუქციები არის პატარა ბრძანებები გამოდის. ახლა ბრძანება რომ ავანთო ნატურა უკან ვერ მეამანთებს რა, ესეთი რაღაც გამოდის. ანუ ცალმხრივია ეს კომუნიკაცია, მაგრამ შიცის შემთხვევაში როგორ დაბრუნდა? ხო, აი შიცი არის გამონაკლისი, აი ვირუსები ზოგჯერ არღვევენ ამ კანონს და განსაკუთრებული ჯგუფი ვირუსების, როდესაც მათ აქვთ აი სპეციალური ფერმენტი, ანუ ენზიმი, რომელიც გარდაქმნის RNM-ს DNM-ში. ამიტომაც არის დღეს აი შიცის პრობლემა გადაუჭრელი, რომ მისი DNM-ი ზუსტად რომელიც წარმოიქმნება RNM-ისგან უკან. ის ჩაინერგება ჩვენს გენეტიკურ მასალაში. აი ზოგიერთ ვირუსს ამის საშუალება აქვს. RNM ტექნოლოგია სიტყვაზე ეხარაზდაც ვლაპარაკობთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ისეთი кейსი არ არის, ის გამონაკლისი кейსი არ არის, როცა უკან შეიძლება. რატო გვაქვს ამის გარდა? ეს არის უნიკალური ვირუსები, ანუ სხვა ვირუსები ესე არ იქცევა და არც არანაირი იგივე ბაქტერია თუ სოკო და ასე შემდეგ. დანარჩენ შემთხვევაში ის ბიოლოგიის ძირითადი როგორც ნიუტონის კანონები გვაქვს ხო ფიზიკაში, იქაც ბიოლოგიის ძირითადი კანონია ეს, რომ უკან არ ბრუნდება გარდა ეს ერთი გამონაკლისისა. ერთი ჯგუფი ამ ვირუსების, ეს შიცის მსგავსი ვირუსებიც არის, რომლებიც რეტროვირუსებს ეძახიან. რატო გაწყვეტინებთ ხოლმე, იცით, ხო ხდებით ახლა, მე მინდა რომ მივხვდე ხოლმე, თქვენ ესეთ რაღაცას მიხსენით, რომ ის кейსი, როდესაც უკან ბრუნდება გამონაკლისი, ზუსტად ვიცით და აღწერილია და ამიტომ არის რომ ყველა დანარჩენი кейსზე შეგვიძლია ვთქვათ რომ უსაფრთხოა. და ამ შემთხვევაში კორონავირუსზე, იგივე ადენოვირუსზე და ასე შემდეგ ეს ასე ვთქვათ არ არის აღწერილი უკან იგივე გრიპის ვირუსის შემთხვევაში არ არსებობს მექანიზმი რომ ის უკან გადმოიწეროს, ან მაგალითად ჰერპესის ვირუსი თუ დაგვემართა ის უკან ვთქვათ გადმოიწეროს რაღაცა მისი RNM-ები და ასე შემდეგ. განსაკუთრებით ეს RNM შემცველ ვირუსებზე არის საუბარი. მოკლედ ეს რაღაც უნიკალური შემთხვევაა, რომელიც წესიდან გამონაკლისია, დანარჩენ შემთხვევაში მოქმედებს ეს კანონი DNM-ი, RNM-ი, ცილა და შემდეგ თლიანი ორგანიზმი. რა წარმოიდგინეთ, თლიანი ორგანიზმიც გამოიყენება ვაქცინისთვის, ანუ დახოცილი ან შესუსტებული ვირუსები რო გამოვიყენოთ ვაქცინად, ანუ შეგვყავს ორგანიზმში და ჩვენი იმუნური პასუხი ვითარდება მის საწინააღმდეგოდ. ეს კლასიკურად როგორც აქამდე გამიგია, ეგ უმრავლესობა ვაქცინების ესეთი. ცოტა ხანი, აი კატას რო ავცრი, იქაც იგივე ხდება ხოლმე, ხო? შეგვყავს ის დაავადება რაღაც პატარა დოზით, რომ ვერაფეთქდეს ბოლომდე. ეს თუ ცოცხალი მაგალითად ცოცხალია. ხო, მაგალითად წითურას, წითელას ვაქცინა ეგეთია ცოცხალი.
კი, მცირე ამ დაავადების გავსი მდგომარეობა შეიძლება გამოიწვიოს. რაც შეეხება მაგალითად გრიპის ვაქცინას, ის ვერ გამოიწვევს ვერანაირად. სიცხე, გრიპი ვერ დაგემართება. ის სიცხე და ის სიმპტომები არის ჩვენი იმუნური პასუხის გამო და არა ის რომ ვირუსი გაცოცხლდა. აუ, როგორი მაგარია, ბარემ ჩაგეძევით რა, ესე იგი რომ მივხვდე. ესე იგი, ორივე შემთხვევაში ცოცხალი იქნება თუ მკვდარი ვირუსებს შეუშვებთ. ჩვენ ვცდილობთ ორივე შემთხვევაში ერთ და იგივე შედეგის მიღწევას, რომ იმუნიტეტმა ამის ხარჯზე ახალი ინსტრუქცია ისწავლოს, ხო? ვასწავლით არის ეს. უბრალოდ ერთ შემთხვევაში აქ ეს ბუკვალურად ვითარდება როგორც ვირუსი, მაგრამ იმდენად პატარა დოზაა, რომ ერევა იმუნიტეტი შესუსტებულია, ვირუსი დასუსტებულია. დასუსტებული ვირუსი შეგვყავს, რომ ხო, დასუსტებული ვირუსი შეგვყავს, რომ ორგანიზმმა მოასწროს ბრძოლის უნარიანობის გამომუშავება უფრო სწრაფად ვიდრე ეს. ხო, სწორად გავიგე. აქედე უკვე მკვდარია ის იმუნიტეტი იწყებს ბრძოლას, ოღონდ მკვდართან იწყებს ბრძოლას, რისკი ისედაც არ იყო, რომ ის გაკეთოს და იმუნიტეტმა ისწავლა. ეხლა ცილაზე გადმოვიდეთ. ცილა უკვე ამ მკვდარი ვირუსის ნაწილაკია, მისი ნაწილია. ანუ უკვე მთლიან ვირუსთან ბრძოლას კი არა, მის ერთ-ერთ ნაწილთან არის, რომელიც ყველაზე, ასე ვთქვათ, ალერგენულია, ანუ რომელიც იწვევს ყველაზე მეტი იმუნური პასუხის გამომუშავებას, იმუნოგენურია შეიძლება დავარქვათ, ეხა ტერმინებში არ ჩავეძიები. ანუ უკვე სწავლობს ჩვენი ორგანიზმი არა მთლიანად ვირუსთან, არამედ მისი მნიშვნელოვანი ნაწილის წინააღმდეგ ბრძოლას და მთლიანი ვირუსის შეყვანა აღარ გვჭირდება. ეხა RNM შემთხვევაში, ეხა უკვე ახალ ტექნოლოგიებზე გადმოვდივართ, ხო? RNM-ის შემთხვევაში შეგვყავს უკვე ინფორმაცია ფაქტიურად ცილის შესახებ. ანუ წინადადება რაც იმას უნდა ესწავლა, იმას ვაძლევ. რაც თქვათ უნდა შეგვეყვანა ფიზიკურად, იმის ინსტრუქცია შეგვყავს ფაქტიურად ჩვენს ორგანიზმში, რომ ჩვენივე უჯრედებმა გამოიმუშავონ ის ცილა. ჩვენივე ორგანიზმში. ესე იგი, რო წარმოვიდგინო. იმენა მოთმინებით გამყვეთ, თქვენ იმდენად კარგად გესმით, რომ სადღაც მე თუ ნახატი დამერღო, უბრალოდ თავი უნდა დაგიქნიოთ და მე სულ ამერევა რა. ბოლომდე მინდა გავიგო. ნუ რადონეზეც კითხვა მიჩნდება, თორემ ბოლომდე რა გაიგებს მაგას. ნახეთ ერთ წამით. ესე იგი გავიგე. ესე იგი ერთ შემთხვევაში საწყისში ცოცხალი და მკვდარი ვირუსი შევყავდა, ანუ უკვე ვირუსი. და იმუნიტეტი სწავლობდა ბრძოლას. მე ამ ვირუსი, რაღა ვირუსი შევიყვანოთ, ეს ვირუსი ხო რო შევიდო და მე ცილას წარმოქმნიდა თავისი ინსტრუქციის მიხედვით. ეს ცილა შევყავდა, რომ იმუნიტეტს პრაქტიკულად შედეგთან ესწავლა მთელი ვირუსი არ იყო რა, იქ ინფორმაცია იყო იმაზე. და ეხლა რო შევყავს უკვე ცილაც მოვაშორეთ, ვირუსიც მოვაშორეთ, დავტოვეთ მარტო ინსტრუქცია. ოღონდ ეს ინსტრუქცია მინდა გავიგო, აი რის ინსტრუქცია? ინსტრუქცია ვირუსი ცილას როგორ წარმოქმნიდა, ამის ინსტრუქცია თუ ინსტრუქცია იმის როგორ უნდა ებრძოლოს. ანუ ნახეთ ბოლომდე რო გავხადე, მაგალითად წითელას ან წითურა შემთხვევაში ხო შევყავდა, რომ მე იმუნიტეტს ესწავლა საბრძოლო ინსტრუქცია. განა ეს ინსტრუქცია შევყავს RNM-ით თუ ის ინსტრუქცია, რომელიც ვირუსს ჰქონდა და ახლა მაინც უნდა ისწავლოს. მას მერე რაც შევიყვანეთ RNM-ის ინსტრუქცია, ის პროცესი ადრე რაც იყო, კვლავ გრძელდება. აბსოლუტურად მართალია, ანუ ჩვენ შევყავს ის ინსტრუქცია, რომლითაც ვირუსი წარმოქმნიდა თავის ცილას. ანუ აი ეს გვირგვინი რაც აქვს, ხო, რატო ეძახით კორონავირუსი. და მიზანი იგივე, რომ იმუნიტეტმა ისწავლოს ბრძოლა. ზუსტად ბოლო ამოცანა ყოველთვის ერთა იგივეა. ყველა ვაქცინის შემთხვევაში, ვაქცინა ზუსტად მაგიტომ არის განსხვავებული პრეპარატისგან, მაგალითად სამკურნალო პრეპარატისგან, წამლისგან, რომ ის განაპირობებს იმუნიტეტის, იმუნური პასუხის განვითარებას. აქაც მოკლედ შევყავს ეს წინადადება ორგანიზმში, ჩვენივე უჯრედები გამოიმუშავენ ამის მიხედვით მარტო ნაწილს ვირუსისა, ანუ მის წამყვან ცილას, აი გვირგვინს, რატო ეძახით კორონავირუს, კორონა, ხო, გვირგვინი, აი გვირგვინის ნაწილაკს წარმოქმნის და მის საწინააღმდეგოდ ორგანიზმი სწავლობს იმუნური პასუხის განვითარებას. შესაბამისად, ეს ახალი ტექნოლოგია, ყველგან ციფრული ტექნოლოგიების ერაში ვცხოვრობთ. აქაც
ბიოლოგიაშიც აი ხა დღეს ბიოინფორმატიკა არის ყველაზე ფუნდამენტური მეცნიერება ბიოლოგიაში, რომელიც მათემატიკური საფუძველია საერთოდ ბიოლოგიის და მედიცინის. აი ზუსტად ამ ეტაპზე ვართ ჩვენ რომ უკვე არა რაღაცა უხეში ბიოინფორმატიკა. ხო, ინფორმატიკა ყველა ვიცით რომ ჩვენ ამ ერაში ვცხოვრობ. ხო და ჩვენ უკვე ვერევით პროგრამირებაში ოღონდ ბიოლოგიურ დონეზე. RNM არის ზუსტად ერთ-ერთი ბრძანება, როდესაც აი პროგრამისტები თუ მისმენენ ერთ-ერთ ბრძანებას როცა წერენ ისინი, აი ეს არის RNM. მათ შორის და მთლიანი პროგრამა არის აი ეს DNM, ადამიანის ორგანიზმის მთელი პროგრამა, მთელი ეს DNM-ია. რა მაინტერესებს იცით? აი ესე რომ წარმოვიდგინოთ, ნახეთ ვირუსს ხო აქვს თავისი RNM. კიდე არის ადამიანის DNM-ი, რომლიდანაც გამოდის წინადადება RNM-ები. ის საკუთარი RNM-ებია, ხო? ეს ვირუსის RNM-ზე ვლაპარაკობ. ვირუსსაც ხო RNM-ი იგივე პრინციპითაა, თავისი DNM-ი აქვს და იქიდან ერთ-ერთი RNM-ი არის, რომელიც იწვევს ცილის წარმოქმნას და ჩვენს დასუსტებას. ხო, სწორედ გავიგე. ენა ერთნაირია, ანუ რაღაც პრინციპში ეს გასაგებია რომ გზა უკან არა აქვს, მაგრამ ეს შესაძლებელია ჩანაწერად ლოგიკურად იმ წიგნში ყოფილიყო თუ ვირუსის RNM-ის წიგნის სხვანაირი არის და ადამიანის სხვანაირი. აი როგორც ნებისმიერი თქვა წინადადება ერთმანეთისგან განსხვავდება და უნიკალურია, ხო? თუ ეხა ეს უნიკალური წინადადება არ არის, უკვე პლაგიატია, ხო? შესაბამისად თუ ვიღაცამ გადმოწერა ის ლექსი ან რაღაც წინადადება, ეს უკვე პლაგიატია. ამ ასოებით, სიტყვებით ჩვენ ვადგენთ უნიკალურ წინადადებას. მივხვდი ესე, მაგრამ მაპატიეთ რომ გაგაწყვეტინეთ. ენა ერთ და იგივეა. ხო, ენა, ერთი ინგლისურია და მეორე ჩინური არა. ეს არის RNM-ის ენა. მას გააჩნია 4 გინდა ვირუსი იყოს, გინდა ჩემში. 4 ასო და ერთ-ერთი ასო განსხვავდება DNM-ისაგან. დანარჩენი 3 ასო იგივე აქვს, რაც DNM-ს. ამიტომაცაა ბუნებაში შექმნილი, რომ ეს 4 ასო RNM-ის და 4 ასო DNM-ის ერთმანეთისგან განსხვავებული იყოს, რომ ორგანიზმსაც არაერიოს, ხო? და შემდეგ უკვე ეს 4 ასოდან აი 3 ასოს კომბინაცია ქმნის უკვე ცილის ამინომჟავას, რასაც უწოდებთ, იქ უკვე სამობითი კოდია. აქ ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული ორმაგი ორობითი კოდი. კომპიუტერებშიც ორობითი კოდი გვაქვს გამოყენებული, უბრალოდ იქ რახან ორმაგი სპირალია, ჩვენ ვეძახით ორმაგ ორობით კოდს, ხო? შესაბამისად, ენა, რაზედაც RNM-ი მუშაობს, არის ერთ და იგივე. ვირუსის RNM-ისთვის, ბაქტერიის, სოკოსი, პარაზიტის, ცხოველის, ადამიანის და ასე შემდეგ. ეს არის უნიკალური ენა, RNM-ის უნიკალური ენა. გასაგებია, ენა ერთია და მაინც კიდევ ვიტყვი, ეგეთ უბრალოდ ბოლომდე რო გავიგო, ენა ერთია. გასაგებია რომ წინადადება, ეხა ეგეთი რამეც ბანემ რომ დავწუნდა რომ ხო არ არის რომ სიტყვაზე ერთი რა დავუშვათ ვეფხვის ტყავსანივით კონკრეტული რაღაც 16 მიანი ისა და ანუ ხო არ არის რომ წინადადებას ანუ თავსებადი წინადადებებია ერთმანეთში? დიახ, აბსოლუტურად და აქ არსებობს ასევე წერტილები, ანუ სადაც უნდა დასრულდეს გარკვეული წინადადება და არის დასაწყისი, ასე ვთქვათ, ინფორმაციის, ანუ ესეც უნივერსალურია ნებისმიერ ბიოლოგიურ ობიექტებში, მათ შორის ვირუსებში, რომელიც არ ითვლება ცოცხალ არსებებად, თუმცა ვირუსებშიც იგივე ხდება. ანუ ყველგან, ვთქვათ, იგივე დასაწყისი წინადადების დაბოლოება და ის კოდირება, რომლითაც მე უკვე ცილების კოდირება ხდება, უნივერსალურია ყველა ბიოლოგიურ ობიექტს. ანუ ეხლა ვგებულობ სანამ DNM-ის ვაქცინაზე გადავალ, ჯერ ეს სამივე გავიგე, მაგრამ ეხლა ნახეთ, ესე იგი, ესე წარმოვიდგინე ნახატად. ჩემს სხეული, რომელშიც არის DNM-ის ინსტრუქცია, რომელმაც ამაშენა შემდეგი გზით. შიგნით ისვრის RNM-ებს, ინსტრუქციებს, რომ გააკეთე გულის იმის ცილა ამის, ანუ პირობით ოძახე. შენებლობას იწყებს. იმ ნივთიერებების, რომელიც მე მჭირდება რომ მქონდეს. ეს მოდის ინსტრუქციიდან RNM-ის. ჩემს სხეულში ვირუსი როცა შემოდის, ისიც იგივეს აკეთებს. უბრალოდ იმის ინსტრუქცია ისეთი რამის აშენებაა, რომელიც მე არ მჭირდება და პირიქით დესტრუქციულია, შეიძლება სისხლი რაღაც 1000 რამე შეიძლება გააჩნია რა ვირუსია, იმას მიშვება. თვითონ RNM-ი DNM-ში კი არ შედის, არამედ
გარედან შემოსული ჩაყრილი RNA-ებია. მოკლე გზა აქვს, ანუ მოკლე გზით მიდის ცილის. ოღონდ ის ვირუსის RNA-ები არც ცდილობს რომ უკან შეძრეს, გარდა იმ ერთი кейსისა. ვირუსის RNA-ები ფუნქცია არის რომ გამოვარდა სისხლში სიტყვაზე სადაც გამოდის და იქ იძლევა ინსტრუქციას ააშენოს. იქვე გვერდზე არის ჩვენივე RNA-ები, რომელიც იძლევა ინსტრუქციას მე ჩვენი DNM-ი ამ სიტუაციაში იმ ვაქცინის მერე იწყებს ძიებას და თავის წიგში პოულობს RNA-ს, რომელიც ეს RNA-ი რასაც ქნის, იმას ანადგურებს, ხო? ეგრეა? ანუ ის RNA-ი, რომელიც დროებით არის მოხვედრილი და მიეკუთვნება ვირუსის, თქვათ, გამრავლების ციკლის დამთავრების შემდეგ უკვე ნადგურდება, რასაკვირველია. ან ეხლა თუ არის შეყვანილი ხელოვნურად, იმას არ აქვს თავისი, ანუ შესაბამისი DNM-ი, რომ იმან მუდმივად წარმოქმნას ეს და შესაბამისად ორგანიზმიდან ნადგურდება. რამდენი ცალით შეუშვი, იმაზე მეტი იმან თავისი ამოცანა განახორციელა. ეხლა შეყვანაც ასე არ წარმოვიდგინოთ, რომ პირდაპირ ასე შიშველ RNA-ს მიშეკავს, არის ცხიმოვანი ბურთულები, ლიპიდური ბურთულები, რომლითაც შედის ეს RNA-ი, რომ ადრეულად არ მოხდეს მისი განადგურება, იმიტომ რომ ეს მაინც უცხო წარმონაქმნია და რომ არ შევიყვანოთ რაღაცა დამცავი საშუალებებით, ის ძალიან მალე განადგურდება. ამიტომ გარკვეული რაღაცა დეპო, რაღაცა პერიოდის განმავლობაში ეს ბურთულები ცირკულირებენ, ზოგიერთი ადრე, ასე თქვათ, გასკდება, ზოგიერთი უფრო გვიან. გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს RNA-ი იარსებებს, ეს ინფორმაცია. ამის შემდეგ უბრალოდ ასწავლა ის ჩვენს უჯრედებს გამომუშავება, ის ცილა გამომუშავდა და ასწავლა იმუნურ სისტემას პასუხის გამომუშავება. ამის შემდეგ თავდება ამის ამოცანა. როცა ვიძახით ასწავლა იმუნურ სისტემას ამასთან ბრძოლა, რა იქნებოდა სწორი გვეთქვა, რომ ორგანიზმმა წიგნში, DNM-ის წიგნში ჩახედა და მოძებნა RNA-ი, რომელიც ამის გამანადგურებელ ნივთიერებას ქმნის თუ ისედაც ჩვენი იმუნური სისტემა სხვა რამეა DNM-თან კავშირი არ აქვს და რაღაცა სხვა იმუნურმა სისტემამ ისწავლა. ანუ DNM-ში მოიძებნა ახალი RNA-ი, რომელიც ამას ანადგურებს თუ სულ სხვა პროცესია. ახლა რა პროცესია? გეთახმებით, ეს არის სულ სხვა პროცესი, ეს უკვე იმუნოლოგიური პროცესია და არა გენეტიკური. მან ამოიცნო ეს ახალი ცილა, რომელიც უცხო იყო მისთვის და გამოიმუშავა მის საწინააღმდეგო ანტისხეულები. ხა დღეს უკვე ბევრმა იცის ეს ტერმინი ანტისხეულები მაქვს თუ არა, როცა გადავიტანთ ინფექციას ან რო ავიცრებით, ყალიბდება ანტისხეულები. ასევე უჯრედები, რომელიც ზედაპირზეც ანტისხეულის გავსი წარმონაქმნებია. ორი ტიპის იმუნური პასუხი გვაქვს უჯრედების საშუალებით, უჯრედული და ანტისხეულების საშუალებით. RNA-ს ებრძვის თუ იმას, რასაც RNA-ი ქმნის. რასაც RNA-ი ქმნის. RNA-ის საწინააღმდეგოდ არ ვითარდება, ეს ვითარდება საბოლოო პროდუქტის, ანუ ცილის საწინააღმდეგოდ. იმუნიტეტს კავშირი იმასთან კი არა აქვს, რომ გენეტიკასთან კავშირი ვერ ექნება, იმიტომ რომ როგორც ფრეიმვორკი სხვა ლეველზე, როგორც დავუშვათ ახლა ატომი და კვარკი ერთმანეთთან კავშირში მხოლოდ ისე გადატანითი კავშირი, მაგრამ ერთმანეთთან ინტერაქციაში ატომი და კვარკი სხვა ფენებია, სხვა ჭრილებია ნამდვილად. დიახ, აბსოლუტურად გეთახმებით. DNM-ზე გადავიდეთ. თუ აქ რამეს დაამატებთ, თუ არა და გადავიდეთ. ხო, ანუ ეს ზუსტად RNA ვაქცინები არის, ესე თქვათ, მოკლე გზაზე ხდება, ამ ასე თქვათ, ინფორმაციის მიწოდება DNM-ის ფაზის გავლის გარეშე. რაც შეეხება ბოლო ჯგუფს, ხა მეოთხე ჯგუფს, აი AstraZeneca ამას მიეკუთვნება, Johnson-ი ამას მიეკუთვნება და მაგალითად იგივე რუსული Sputnik-ი, ბევრი ამის შესახებ ხო საუბარი. აქ ხა როგორ ხდება? ჩვენ ვიყენებთ ვირუსულ გადამტანს, აი ცხიმოვანი ბურთულების მაგივრად ამ შემთხვევაში არის ვირუსი. ოღონდ არა კორონავირუსი, აი იქაც ძალიან დიდი დაბნეულობაა ხოლმე, თუ ეს ცოცხალი ვირუსია, მაშინ ანუ დაავადების გავს რაღაცას გამოიწვევს, ხო, ჩვენ ორგანიზმში. ამ შემთხვევაში ეს არის ადენოვირუსი, გაგიგიათ ალბათ ადენოვირუსი, ეს არის აი სასუნთქი გზების ინფექციის ერთ-ერთი ფორმა, საკმაოდ მსუბუქი ფორმა.
თუმცა მისი სხვადასხვა ტიპები გამოიყენება. მაგალითად, AstraZeneca-ში არის მაიმუნის ადენოვირუსი გამოყენებული. ეს არის როგორც გარსი, როგორც გადამტანი გამოყენებული. როგორც კაფსულა თუ ის რო იყო, რო დაიცვა და ეგრევე არ განადგურდა. ცხიმოვანი ბურთულის მაგივრად. ვინაიდან მას აქვს უნარი, რომ შეიჭრას ორგანიზმში, საკმაოდ ეფექტურია ამაში და შეიტანოს ეს გენეტიკური მასალა ჩვენს უჯრედებში. აქ უკვე ვთქვათ, ასეთი ტიპის ვაქცინებში გამოიყენება ინსტრუქცია DNM-ის სახით. ოღონდ DNM-ი მხოლოდ აი ამ გვირგვინოვანი ცილის spike proteins, რასაც ვეძახით, მისი გამომუშავებისთვის. ეხლა აქ ზუსტად ისმევა შეკითხვა, თუ ეს DNM-ია, ხო არ ჩაინერგება ის ჩვენს გენეტიკურ მასალაში და შემდეგ დარჩება ეს მთელი თქვა ცხოვრების მანძილზე, მაგალითად როგორც შიცის ვირუსს ახასიათებს. ეხლა ეს მექანიზმი მართალია ეს ასეთი თქვა ესეთი ხელოვნური სტრუქტურაა, ხო, გარედან სხვა ვირუსი და შიგნით ჩანერგილი კორონავირუსის პატარა ინფორმაცია, რომელიც მარტო თქვა ამ გვირგვინის გამომუშავებაზე მუშაობს. ეს ემსგავსება ისეთ ვირუსებს, რომლებიც ისედაც არიან DNM-ის მატარებლები, მაგრამ არ იწვევენ რაიმე ისეთ სერიოზულ შედეგებს. მაგალითად, ჰერპესი ალბათ ყველას გაუგია და უმრავლესობა ადამიანებისა ამ ვირუსით ავადდებით რაღაცა ეტაპზე ჩვენი ცხოვრების. ზოგს უვლინდება ეს მაგალითად ბუშტუკოვანი გამონაყრის სახით, ან ზოგს საერთოდ არ უვლინდება არანაირად, მაგრამ ეს გვაქვს. იგივე მაგალითად ჩუტყვავილას ვირუსი გვემართება, შემდეგ ის იძინებს ჩვენს ორგანიზმში და წლების და აწლეულების განმავლობაში უკვე აღარაფერს არ აკეთებს. ასეთი მოვლენები ჩვენ გარშემო ძალიან ბევრია ისეთი DNM ვირუსები, რომლებიც ჩვენ ორგანიზმს ასნებოვნებენ, მაგრამ ჩებიან ორგანიზმში, მაგრამ უკვე აღარაფერს არ აშავებენ. მსგავსი კორონა თავისი არსი DNM ვირუსი არ არის. ეს არის RNM ვირუსი, მოკლეზე მუშაობს, ანუ DNM-ს არ წარმოქმნის. დავუშვათ, ისე რომ წარმოვიდგინოთ, ჩვენთვის ნაცნობი ვირუსებიდან პროპორციულად ანუ რაც გვჭირს ხოლმე, უმეტესობა DNM-ებია თუ RNM-ებია? აი, RNM-ია მაგალითად იგივე გრიპის ვირუსი, ძალიან გავრცელებული, ხო? DNM-ია მაგალითად იგივე ადენოვირუსი, ამავე ოჯახიდან, ხო? სასუნთქგზების ინფექციებიდან. მაგალითად ჰეპატიტების ვირუსები. რა იყო ისი კითხვის არსი, რომ თქვენ რო ამბობთ, რომ თითქმის თანაბარი გახსოვთ. ხო, ანუ ისეთი რამე არ არის, DNM ვირუსი, ისეთი რამე არ არის, რომელიც აი ჰერპესი და 1-2 кейსია და დანარჩენი RNM ვირუსი. მაგალითად ჰეპატიტები გაგვიგია ხო ყველას. მაგალითად B ჰეპატიტი არის DNM ვირუსი, C ჰეპატიტი RNM ვირუსი. მაგრამ ერთნაირ შედეგს იწვევს თითქმის, ხო, ერთნაირად გადაეცემა, ორივე ღვიძლის ანთებას იწვევს ჰეპატიტს და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს რაღაცა უჩვეულო ის არ არის. თუმცა ამ ჯგუფში, თქვათ, იგივე DNM ვირუსებში და ზოგიერთ აი რო დავასახელეთ, ხო, შიცის გავსი ვირუსები, რომლებიც DNM-ს წარმოქმნიან. ამათ შორის არსებობს ასეთი სიმსივნის გამომწვევი ვირუსებიც, ხო, რომლებიც ჩაინერგება ზუსტად ჩვენ გენეტიკურ მასალაში და დიდხანს რჩება მთელი ცხოვრების მანძილზე და შეიძლება გამოიწვიოს სიმსივნური პროცესი. აი პირველი რაც ექცევა ყურადღება, როდესაც აი ესეთ სტრუქტურებს წარმოქმნით, ხო, ვაქცინისთვის, ადენოვირუსი პლუს აი ესეთი ინფორმაცია შიგნით ჩანერგილი DNM-ის სახით. აქ პირველი რაზედაც ხდება ყურადღების მიქცევა ზუსტად ეს არის, რომ ხო არ ინერგება ის პირდაპირ რაღაცა მექანიზმი ხო არ არსებობს, რომ ჩაინერგოს ჩვენ გენომურ მასალაში. ის რომ ეს არ ხდება, ზუსტად მაგ სამეცნიერო კვლევები უძღოდა წინ ამ ვაქცინის შემუშავებას. და მას როგორ ხდება, ხო? ჩვენ გენეტიკურ მასალას არ ეხება და მაინც მრავლდება. აი ზუსტად აი ეს მოლეკულურ, ასე ვთქვათ, მედიცინაში გვაქვს ასეთი ტერმინი გენომის გარეთ გამრავლება. მართალია ვთქვათ, იგივე სადაც ჩვენი გენომია, იქვე ხდება გამრავლება ბირთვში, ანუ უჯრედის ბირთვი ალბათ ყველა მიცის, იქ ხდება, მაგრამ გენომის გარეთ, ეგრეთ წოდებული ეპისომური გამრავლების მეთოდი არის ეს, როდესაც ჩვენი გენომის გარეთ წარმოქმნის ეს DNM-ი ისევ RNM-ს
მე RNM-ი ცილას და მე ყველაფერი იგივე ვითარდება. ანუ აქ არის ერთი ნაბიჯით დამატებული, ცოტა ესეთი რაჭული ამბავი, ესე რომ მიუდგეთ ხო, ჩვენი ამ ცილის საბოლოო პროდუქტის გამომუშავებას დაახლოებით ეგეთი ვაქცინა, უფრო რთული ვიდრე RNM ვაქცინები. შესაბამისად, აი ეს ინფორმაცია უნდა გქონდეს ადამიანს, რომ წარმოიდგინოს რა განსხვავებაა ხო DNM-ს და RNM-ს შორის. თუმცა ის რომ ეს არ ხდება პირდაპირ ესეთი ჩანერგვა ჩვენ გენომში, ზუსტად ამაზე არის აბა ფარმაცევტული კომპანიის სამეცნიერო კვლევა რატომ მიდის ხო მანამდე სანამ შეიმუშავებენ. უბრალოდ მე გამოდის კონკურენტი ფარმაცევტული კომპანია და იძახის იქ სიტყვა DNM-ს გაისვრის მე ხა მიდი და უნდა ახსნას, ამა მე ისე ზატო იქ RNM-ია და ზატო. იმიტომ რომ ეს ნებისმიერი ადამიანი წაიკითხავს ამას, რომ ზუსტად რეკლამა RNM ვირუსების მიდიოდა ასე, რომ ეს არის RNM-ზე დაფუძნებული, რომ ის DNM-ს არ ეხება, როგორც თქვათ, იგულისხმებოდა, რომ სხვა ვაქცინები ეხება. ძალიან კარგად იციან, რომ ისიც არ ეხება. ისიც არ ეხება, თუმცა იტოვებენ, ასე თქვათ, ძალიან ისეთ ეს შეიძლება არასწორია, მაგრამ მაინც არის სამწუხაროდ ფარმაცევტულ კომპანიებს შორის ყოველთვის არის ესეთი მესიჯების გაჟღერება, არა პირდაპირ, იმიტომ რომ პირდაპირი გაჟღერების დროს შეუძლია იმ მეორე კომპანიამ უჩივლოს, რომ მიზანმიმართული, ასე თქვათ, ჩაძირვა ხდება. თუმცა მაინც იტოვებენ იმისის, თქვათ, იმის შესაძლებლობას, რომ შეიძლება ეს შემთხვევით მოხდეს ამ DNM-ის ჩანერგვა ჩვენს გენომურ მასალაში და ამაზე პასუხი სამწუხაროდ არ არსებობს. და ეს ახლა ნებისმიერი სხვა ვირუსები, რომელიც გარს გვატყია, მაგ დროსაც შეიძლება მოხდეს. ანუ ამ ვაქცინითაც რა უფრო მეც საფრთხეს არ შეიცავს, ვიდრე აი მაგალითად ჩვეულებრივი სეზონური ვირუსები, რომელიც ყოველ წელს გვემართება, იმ დროსაც იგივენაირი, ასე თქვათ, შეიძლება იყოს მსგავსი საფრთხე ორგანიზმისთვის, რაც ფაქტიურად მინიმალურია და თუ შევხედავთ, რომ ვაქცინას რა უპირატესობა აქვს თვითონ დაავადებასთან შედარებით, რასაკვირველია ამ საფრთხეებთან შედარებით მოსატანი არც არის. შესაბამისად, ეს რეალური მექანიზმი რომ არის ამ ვაქცინაში, მაინც უნდა იცოდეს ადამიანმა, როდესაც ასე თქვათ გადაწყვეტილებას იღებს. ხო, მაგრამ პრინციპში, როდესაც ახლა მე თქვენ მოგისვენეთ და მომეშვა ჩემი შიშები და დიდი მადლობა, მართლა ძალიან კარგად აქამდე ჯერ კიდე გავაგზავნოთ, მაგრამ დიდი მადლობა, უბრალოდ ეს სუმარიზებას გავაკეთებ. მას მე რაც ეს შიშები შეგვიძლია ჩავხსნათ, ეგეთ შეიძლება გამოიჩით, ხო იქავართ, მე თქვენ კონსულტაციას ვიყენებ იმაზე, რომ აი ხვალ რითი ავიცრა და მე მივხვდი, რომ პრინციპში საკითხი ბოლო-ბოლო არა აქვს მნიშვნელობა, რომლითაც ავიცრებ, იმით ავიცრებ, ანუ არაფერი არ იცვლება, ანუ ყველა შემთხვევაში ერთ და იგივეა. ეს წვრილმანი დეტალები ჩემთვის რიგითი მოსახლესთვის სინამდვილეში უმნიშვნელო უნდა იყოს, უნდა ვენდობოდე ამ კომპანიას, ცუდ არაფერს გამიკეთებენ და პრინციპში ესეც არის, მე მგონია, რომ თქვენაირი ადამიანები და ბევრი ადამიანი ხო არსებობს დედამიწაზე, ვინც მეცნიერული კვლევით არის დაკავებული, ეგ გვიცავს ჩვენ, რომ მანდ ვერ მოხდება რაღაც ისეთი, რომ არიქა და ეხლა ლევანს მოუვიდა თავში, რომ იქ DNM-ი, RNM-ი რაღაცა საშინელებას არ ჩადიოდესო და პირველია ლევანი რა, ხო ხტები და მანამდე სხვა გასაგებია, რომ სინამდვილეში დაცულები ვართ რა მაგ პროცესისგან, მაგრამ მეორე კიდე კუთხითაც რომ გადავიდეთ, უბრალოდ მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, აი ძალიან ჯანსაღად აზროვნეთ, მიყვებით ამ ყველაფერს სასწაულად გავერკვიე, უკვე მეგობრებს რომ მოუყვები, ვინც არ ნახა იმათ, რომ აი ბიჭო თურმე შენ აზიარა ხარ. თავსაც უსაფრთხოდ გზნობ, მართლა რაღაცნაირად დავშვიდი, იცით, ნახაც რო ხედავ და სურათს რო ხედავ, მე ხვდები, ამის არ მეშინია რა თურმე. მაგრამ მეორე კითხვაც მაქვს, უნდა ავიცრა თუ საშიშია, ამას ჩემთვის ორაზროვნება ხარ, რა თქმა უნდა, ისე არ იქნებოდა ნათელი, მე თუ არ განვარტავდი, მაგრამ მე ხო ვიცოდი ორაზროვნება, რომელიც ჩავდე. კიდე მეორე აზროვნება მაქვს ის, რომ აი თვითონ რაც ეპოქაში რო ვართ ისეთში, როდესაც ვიღაცისთვის რა პრინციპში ხო არა, თუ იუმორი გიყვარს იმ შესაძლებლობას, რომ სასაცილო რაღაცაში მიიღო მონაწილეობა, გამოეკიდები. თუ რაღაც სერიოზული რაღაც გიყვარს, თუ ის გიყვარს ფიზიკა გიყვარს, ფიზიკოსების წრეში აღმოჩნდები, თუ მოკლედ
ვისაც რა მიმართულებით უნდა, აი ესე ვერ გამოვხატავ ახლა, ესე იგი თუ მე ვარ ადამიანი, რომელსაც მოწონს მოიგონოს, დავუშვათ როგორ გააკონტროლოს ხალხი, ან ცუძრასაც დავარქმევდი რა, ეგეთი ტიპი თუ ვარ. პრინციპში მეც ხო გამოვეკიდები შესაძლებლობას. და პრინციპში მაგარი შესაძლებლობაა დღეს სოფლიოში. არ ვიცი, არ გეგონოთ რომ საქართველოს და პოლიტიკურ ჭრილში არ გადავდივარ, ცოტა გლობალურად მაინტერესებს. მე თუ ვიქნებოდი ადამიანი, რომელსაც მინდა რომ მოძებნო როგორ შევქმნა ტექნოლოგია, რომ დავიმორჩილო ადამიანის გონება რა. ფანტასტიკური შესაძლებლობა ხომ აქვს დღეს რა, რომ ვივარჯიშო ამასში რა, მინიმუმ. მე კი არ ვახორციელებდი ამას, ვივარჯიშო და მე ვფიქრობ, რომ ამ ვარჯიშში მაგრა ბოლომდე ის იდეაც მომეწონებოდა, რომ მარტო პირბადე კი არ ამეფარებინა თქვენთვის და ჩემთვის, არამედ ისიც ამეფარებინა, რომ კაცო, ვიცი რომ ნებაყოფლობითაც გამოვიდოდა რა. უპასუხეთ თუ ვიცი რომ ნებაყოფლობითაც გამოვიდოდა, რა თქმა უნდა, ხალხს გავაგებინებდი როგორც თქვენ ყვებით, ვიმუშავებდი ამაზე, მაგრამ მომენტ ის უფრო კაია, როდესაც უნდა და არ უნდა და რა, ხო, იმდიდებული მიზნით რომ ხალხი დავიცვა, მე მივახციე იმას, რომ თუ კიდევ გამორთეთ არა უშავს ან უპასუხეთ ეგეც მართლა ისეთ ფორმატში ვართ რომ არც ეგ არის. რომ გამომივიდეს ის რომ რა კაია, როდესაც მე მას ანუ კანონით და რეგულაციით გავაკეთებინე ეს, აირჩიოს ბატონო, მაგრამ კანონით და რეგულაციით გავაკეთებინე ამის ტექნოლოგიის სწავლა. მე მგონია რომ უნდა ხვდებოდეთ რომ ძვირფასია და აუცილებლად იქნებიან დედამიწაზე ადამიანები, რომლებიც განა რამეს ცდილობენ, ეხლა რამე კონსპირაციაში კი არ გადავდივარ, არამედ მე რომ ვიყო იმათ ადგილას, ვისაც ბოროტი გული აქვს რა, აუცილებლად ვისწავლიდი ამ სიტუაციაში იმ შესაძლებლობებს, აბა რამდენად რა გამივა რა. ამისაც მეშინია და მე მაგიტომ მეფიქრება რომ ხან სტატისტიკა ხან და იმისადმი ძდობა არა მაქვს, მე ვირუსისადმი ძდობა არა მაქვს და როგორც ვირუსზე დამამშვიდეთ, იქნება აი აქაც მითხრათ, როგორ ფიქრობთ, ეს ხუ რომ მოიყვანეთ ავტორიტეტად და რაღაცა, აი სანდოა ეს სამყარო, რომ იქ თან ვირუსი არის გასაგებია, მაგრამ თან საინტერესო ექსპერიმენტიც ხო არ ჩაგვეტარებინა რეჟიმში, შეიძლება პოულობდე ჩემ თავს დღეს 21 საუკუნეში? მაპატიეთ ახლა შეიძლება თქვენი პროფესიის კითხვა ეს არა, მაგრამ ადამიანურად გეკითხებით უკვე არა როგორც გინდა თუ არა პასუხს რა. ხო, საი ცივილიზაციის წინსვლასთან დაკავშირებით პრობლემები, თქვათ, უფრო მრავალფეროვანი ხდება და ჩვენ წინაშეა ზუსტად ის პრობლემა, რომელიც ფაქტიურად განსხვავდება, თქვათ, ძველი პრობლემებისგან, ვინაიდან ადრე იყო რასაკვირველი ეპიდემიები და საკმაოდ ძვინვარე ეპიდემიები, თუმცა ასეთი მიმოსვლა, ასეთი მიგრაცია ადამიანების ნამდვილად სახეზე არ იყო. შესაბამისად, ეხლა ტემპები გაცილებით უფრო დაჩქარებულია და მაგალითად ისეთი ძვინვარე ვირუსი რომ ყოფილიყო ეს როგორც იყო მაგალითად ყვავილი, ან მაგალითად ებოლას რო ქონოდა ისეთი გადაცემის, ან თუნდაც ფრინველის გრიპს, იგივე ამ კორონავირუსს, რომელიც იყო იგივე 2003 წელს, როგორც SARS-ის სახელწოდებით ცნობილი, სადაც სიკვდილობა იყო მაგალითად 50% მოსახლეობის, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ დავდგებოდით მართლა ეგზისტენციალური კატასტროფის წინაშე, ანუ ყოფნა არ ყოფნის წინაშე საბედნიეროდ ჯერჯერობით ვირუსთა სამყაროს არ აქვს ეს მექანიზმი შემუშავებული, რომ მან თან ისე იყოს და გადაწყვიტოს, თქვათ, ჭყალებში გადაწყვიტოს, იმიტომ რომ ეს არის ფაქტიურად არ არის ცნობიერი მასა, ეს არის რაღაცა
იქ მიდის აი ზუსტად მოლეკულური ევოლუცია, ანუ იმ ასე ვთქვათ სამყაროში და შესაბამისად ის წარმოქმნის ისეთ მრავალფეროვნებას, რომ მან თავისი ასე ვთქვათ პოპულაცია, თავისი საზოგადოება შეინარჩუნოს ამ დედამიწაზე. შესაბამისად ის მას ჯერჯერობით არ აქვს გადაწყვეტილი კაცობრიობის ასე ვთქვათ განადგურება, თორემ ძალიან მარტივი იქნებოდა სხვა ტიპის ასე ვთქვათ ვირუსის ასე ვთქვათ გამოშვება, რომელიც გაცილებით მეტი მაღალი სიკვდილობით ხასიათდება და ჩვენ მართლაც ვერაფერს ვერ გავაკეთებდით. ეს ეპიდემია, როდესაც შედარებით დაბალი, ნუ ეს სიკვდილობაც ძალიან დიდი ტრაგედია, ხო თვითეული ეს სიკვდილი, მაგრამ მაინც საბედნიეროდ ისეთი სიკვდილობით არ ხასიათდება, რომელიც შეიძლებოდა ყოფილიყო გაცილებით მაღალი. შესაბამისად, ეხლა ჩვენ ვსწავლობთ გამკლავებას ესეთ აფეთქებებთან, ახლად აღმოცენებულ ინფექციებსაც უწოდებენ. მაგალითად, იგივე შიდსი, იგივე ჰეპატიტი, ყველა ეს ახლად აღმოცენებული ვირუსებია და ბოლო 10 წლეულების განმავლობაში გაცილებით მეტი ახალი ვირუსი წარმოიქმნება, ვიდრე მთელი ამ კაცობრიობის ისტორიის 1000 წლეულების განმავლობაში და ჩვენ ამის წინაშე ვდგავართ. მომავალში კიდე ახალი, ასე ვთქვათ, ვირუსების წარმოშობის საფრთხის წინაშე ვარ და ჩვენ ახალ რეალობას უნდა გაუმკლავდეთ მომავალში. შესაბამისად, განვიხილოთ ეს პანდემიაც ისეთ მოვლენად, რომელზეც უნდა, ასე ვთქვათ, ვისწავლოთ. არა ის, რომ ამ პანდემიამ დაგვჩაგროს და გაგვანადგუროს, არამედ პირიქით, რაც არ კლავს, ბოლომდე არ კლავს, უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ რასაკვირველია ტრაგიკული ნაწილია საზოგადოების, რომელიც ემსხვერპლა ამას, მაგრამ მაინც ჩვენი საზოგადოება გადაურჩება, უკვე ვიცით, რომ გადარჩება და გადაურჩება ამ პანდემიას, უბრალოდ უნდა მოვემზადოთ უფრო მძვინვარე პანდემიებისთვის, რომელიც მომავალში იქნება. მაქსიმალიზადიში ეთიკური ნორმებიც ხო გვაქვს გადასახედი, ხომ ეთანხმებით და მორალისტვის გვაქვს თვალებში კიდევ ერთხელ შესახედი, მით უმეტეს ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია. ესე გკითხავთ, თქვენ დღეს ახსენეთ რომ აი გვარსა, მოკლედ არ შეიძლება ხალხს დავაძალოთ ვაქცინაცია, ეს თქვით. ხო და ეხლა ეს ზუსტადაც რომ მომავალი кейსებისთვის ჩემი აზრით მორალური გაჯანსაღება გჭირდება. პრინციპში თქვენ ეხლა იმყოფებით აქ ბეთლევის აჩი ჰოლოზეუმია, ილუზიებია, პოდკასტ-ჰაბია, იმყოფებით აქ, რომელიც ამ იდეით დავიბადეთ, ეგრე გამოდის. ეხლა თან თქვენთან საუბარში უფრო კარგად ხვდები. ნახეთ რა ხდება, როგორც თქვენ თქვით, ხო უნდა გავემზადოთ იმ ვირუსებისთვის. კიდევ შეიძლება ვირუსები კი არა, რაღაც სხვა კატაკლიზმები იყოს. შესაბამისად, საზოგადოებას გჭირდება არა მარტო მხოლოდ ტექნოლოგიური სამედიცინო და ეს მომზადება, არამედ გჭირდება მორალური ადაპტაცია ეთიკური საკითხების. და მაგალითად ერთ-ერთი უნიშნულოვანი ეთიკური საკითხი, რომელსაც ეხა ვეჯახებით და ვერ შევეჯახებოდით 10000 წლის წინ და შესაბამისად არ ვიცით, წესით ვიცოდეთ აზროვნებით, მაგრამ არის რომ ინსტინქტითაც თქვენც როგორც ვამბობთ, რომ არ შეიძლება რა, რომ ადამიანს აიძულო და უბრალოდ ეგეთი აზრი მაინტერესებს. დაუშვათ ებოლა რომ ყოფილიყო იმ პროცესში. აიძულებდით ვაქცინაციას? ეხლა როგორ არის საკითხი, ანუ აქ პრაგმატული მიდგომაც არის, ხშირ შემთხვევაში ეთიკური ნორმების ქვეშ არის პრაგმატული შედეგიც. ვინაიდან დღეს საზოგადოება ისეთი განვითარების ეტაპზეა, რომ ესეთი იძულებითი ღონისძიებებით შეიძლება რეაქცია გამოიწვიო და მიიღო არა უკეთესი მოცვა, არამედ პირიქით ეს მოხდეს ამის საწინააღმდეგო და ესეც არის, როდესაც არ დააძალებდით მოკლედ. ხო, ნუ ეხა ისეთ საზოგადოებაში, რომელიც ეხა მაგალითად რუსეთშიც კი ეს აღარ არის, ნუ ეხა ჩრდილოეთ კორეა შემოგვრჩა ზუსტად ასეთ ან მაგალითად წლების წინ თუ საბჭოთა კავშირს შევხედავდით, იქ ნუ აქაც იდეოლოგიური წნეხი ისეთი იყო, რომ ფაქტიურად იძულებით ხდებოდა, ხო, იგივე ეს ვაქცინაციაც, იგივე ეპიდსიტუაციის დარეგულირებაც. უბრალოდ დღეს ეს არ გაამართლებს პრაგმატული მოსაზრებითაც. ეხა მაგრამ პრაგმატული მოსაზრებიდან რომ გაემართლებინა ამ შემთხვევაში ეხა თუ კი ეს არის გარდაუვალი, ასე ვთქვათ, განადგურების წინაშე ვდგებით, აქ სხვა მოცემულობა უკვე ეს მართლაც ომის პირობებია და იქ სხვა წესები. შეიძლება ერთ რაღაცას ვკითხავთ. აი როგორც თქვენი საქმის
პროფესია, რომელსაც წარმოგიდგენთ, მე კიდე ჩემთვის ამ თემაზე ძალიან ბევრს ვფიქრობ. ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის ჩემთვის და ნახეთ, ეხლა რა მაინტერესებს და ეხლა მე ვცდილობ თქვენთან რაღაც კომუნიკაცია დავამყარო იმისა, რომ ჩემი აზრი გადავამოწმო იქნებ თქვენ, რომ ძალიან მომეწონა როგორც ამიხსენით ყველაფერი და როგორ გავუშვებ ამ შესაძლებლობას, ხვდებით? ნახეთ, ეხლა რაზე ვფიქრობ. თქვენ რომ ებოლაზე ახსენეთ ხა, ანუ ისეთი ვირუსი რომ იყოს უბრალოდ, რომელიცაც უფრო დიდი სიკვდილიანობა აქვს რა, ბევრი მეუბნება ჩემს პოზიციაზე, მაშინაც იტყოდი იგივე ეს, თითქოს ამითი არგუმენტი უნდათ რომ შემომიბრუნონ და მე ჩემი ჯანსაღი აზრით ესე მესმის რა ადამიანებს ყველას გვინდა სიცოცხლე რა რამდენადაც იქნება ვირუსის სიკვდილიანობა იმდენად ადამიანები უფრო დიდ პირბადეებს გავიკეთებთ და ამას რამხელა პირბადეს გავიკეთებთ და ხელებს რამდენჯერ დავიბარ და რამდენად ფრთხილად მოვეპყრობით ჩვენი ოჯახის წევრებს და რისკ ჯგუფებს და ასე შემდეგ კანონი კი არა, მარტო მე შემიძლია, შეუძლებელია რომ მე კანონით რაღაცას დამავალებ, პირბადეს გამაკეთებინებ, მაგრამ აი პირბადეზეც სუიძახი. თუ გახსოვთ, პირბადეს კანონი შემოვიდა თავიდანვე, მაგრამ გვეკეთა ნიკაპზე ყველას. მიუხედავად იმისა, რომ მიდიოდა ამაზე ძალისხმევა. როგორც კი საფრთხე წამოიზარდა, ხალხმა დაინახა საფრთხე. განა კანონში რამე შეიცვალა, არამედ ხალხის ხედვაში შეინახა. როგორ გონიათ, სანამ აქ მე ნახეთ ეს მუზეუმში დეკემბერში გავხსენ ერთი თვით ადრე უბრალოდ მოკლედ სანამ კორონას ჩვენთან ატყდებოდა ამბავი მე უკვე წამომივიდა ხალხის დასწრება ესე აქ ჯერ იანვარში გეუბნებით აქ არ იყო ჯერ ნიუსებში და შემოსული არ იყო და უბრალოდ იქ ჩინეთის და რაღაც ეს წამომივიდა ხალხის დასწრება ესე რაც იმას ნიშნავდა რომ ხალხის გონმა ბევრად ადრე იგრძნო რომ მაინც ეხა არ ვიცი რა ხდება და მოდი შვილო ნუ წახვალ სანამ გავარკვე ვიდრე სახელმწიფომ შეძლო რეაგირება ამას ფაქტად ხედავ რამოდენიმე ბიზნესში მოხდა ეს რაღაცა და მე ხალხის გონმა უფრო იგრძნო და პირბადეზე მოთაიწია როცა თავიდან შეშინდა ხალხის გონმა იგრძნო და ის ორკვირიანი ჩაკეტვები და სრული ჩაკეტვებიც მიიღო მე მგონია რომ ეხლა რომ ვაქცინაზე ის პოზიცია მაქვს შეიძლება მე ჯამთელი ადამიანი მე მირჩევნია რომ სიტყვაზე ჩემ პოზიციას კი არ ვამბობ რისკი გავწიო და რავი ხე ჩემ ბევრ მეგობარს სჭირდა კორონა და მეც გადავიტან რა თუ მაინდა-მაინც არის ამ აზრის მიღმა ეხლა რო წარმოვიდგინო რომ ვიცი რომ მოვკვდნენ რა ჩემი მეგობრები ჩემი ვიღაცა და თუ დამემართა თუ 10 რა არ გავიკეთე 27%-იანი შანსი მაქვს რომ მოვკვდები სულელი ხო არა ვარ რაში მჭირდება ვინმეს დაძალება რა ხვდებით ამ ბალანსს ვერ ხვდება ჩემი აზრით და ძალიან სამწუხაროა ის ექიმები რომლებიც პრინციპში შეიძლება არ ვიცი რატო ალბათ ექიმობის დროსაც უნდა ასწავლიდნენ წესიერად მაგრამ მორალი და ეთიკა ხა ეს როგორ მყარდება რომ ჩემი დაძალება არ შეიძლება კიდე სხვა თემაა მაგრამ ფაქტი როგორც თქვენთვით ეფექტურობა მაგას გამოვეხმაურე როგორც თქვენთვით შანსი არ არის როგორც კი მე დამიწყება რომ 27%-იანი ის არის და ძალით უნდა გაგიკეთო მე მეგონება რომ რაღაც სხვა რაღაცაშია საქმე მე თუ დავინახავ რომ ჩემს გვერდით ვიღაცა რომ პირველი გავიქცევი გასაკეთებლად დღეს არიან ადამიანები ვისაც იმდენად ეშინიათ კორონაში რომ პირველები დგანა რიგში რომ გაიკეთონ ზოგი იყო ადამიანი რომელიც წავიდა ისრაელში გაიკეთა და ჩამოვიდა მიხვდით ანუ იმდენად ეშინოდა იმისი ნება რა მე როცა შემეშინდება მაშინ რამდენადაც საშიში გახდება იმდენად მეტი მომენტალურ რეაგირებას გააკეთებს და დანარჩენი რა თქმა უნდა მე ეხლაც გონია რომ რეკომენდაცია და არიქა უნდა ავიცრა და გადავარჩინოთ ერთმანეთი და დამთავრდა და გადავრჩით და რა კარგია და ურა და ერენემი და ენემის ნუგეშინია და ეს ყველაფერი უნდა მოხდეს მაგრამ ვიღაცა რომ თავხედობს იმაზე და იძახის რომ ეს ამას კი არ აქვს და ვაშარა კარგიაში კი არ დავხარჯავ ენერგიას არამედ ჩემი აზრით უნდა იყოს სავალდებულო ამას როცა იტყვი იქვე თითი უნდა მოგეჭრას ნუ მეტი ხელზე მოსაჭრელზე აღარ წავიდეს რა ეს აზრი მკვდარი უნდა იყოს ჩვენში ეს აზრი თუ ჩვენ წინ დიდი კატაკლიზმები გველის პირველ რიგში თქვენაირმა ადამიანებმა იმიტომ რომ ექიმები თქვენ იქნებით და თქვენ ხელში იქნება ხო ისევ ესეთი გადაწყვეტილებები თქვენ მოგიწევთ ჩამოაყალიბოთ კიდე ერთი ორგანიზაცია სადაც დაჯდებით და ეთიკას და ნორმას განიხილავთ იმიტომ რომ უკვე გეკითხებიან
აქამდე თქვენ ეთიკას და ნორმას არავინ გეკითხებოდათ და მოვიდა დრო რომ ამ პასუხისმგებლობას თავზე თუ იღებენ ის ხალხი მაშინ გაერკვნენ რას აკეთებენ. გეთანხმებით აბსოლუტურად და ზუსტად ჩვენ აი სამწუხაროდ ეხლა გზაგასაყარზევად საით მივდივართ, ხო? მივდივართ თქვათ უფრო დემოკრატიული საზოგადოებისკენ თუ ჩაკეტილ და იგივე სხვა კანონებით, აი ძველი კანონებით, რაც უკვე გამოვლილი გვაქვს საბჭოთა პერიოდში, იქეთკენ მივექანებით, ნუ შესაბამისად ორი სხვადასხვა პერსპექტივა გვაქვს ჩვენს ქვეყანაში. თუმცა თუ ეხლა ცივილიზებულ ქვეყნებს შევხედავთ, იქ არ არის არანაირი ზეწოლა მე არ მაქვს იმედი რომ იქ არ მოხდება, ხვდებით? ყველაზე მეტად რისი მეშინია, იცით რა მოხდება? წელს ამ ვირუსზე თუ არა, რომელიღაცა შემდეგ ვირუსზე, ეს, იმიტომ რომ იქ იციან, ახლა იქ ძალიან ძნელი იქნება დააძალონ, შეუძლებელია ევროპაში. მაგრამ უკვე პირბადეები და რაღაცეები ხო გაუკეთეს. ეს ერთი ეტაპი იყო. ეხლა ცოტა ხანი აცდიან 2 წელიწადში ახალი რამე რო იქნება კიდე და ერთ დღეს როგორც მინიმუმ არგუმენტი ექნება ტელევიზორში ვიღაცას ისეთი სისულელე როგორც ბევრჯერ უკვე გამიგია რომ აბა ევროპაში თუ ქნეს, მაშინ შენ ვინახარ აქ რა უკეთესად იცი? ჩვენ ვართ ქართველები და მოდი რა გავიაზროთ ჩვენ ვართ ევროპაში რო აიცრნენ რა არა აქვთ ახალი შემთხვევები ეს იმდენად დამანგრეველი ასე თქვა მაშინ საერთოდ თავისუფლების პრინციპით ეხა თავისუფლებასაც თავის საზღვრები აქვს ხო და ჩვენც რელატიურ ანუ ფარდობით თავისუფლებაზე გვაქვს ხო პრეტენზია აბსოლუტური თავისუფლება სამწუხაროდ ჯერჯერობით არც თანამედროვე ცივილიზებულ ქვეყნებშია მაგრამ თავისუფლების ხარისხის მიხედვით არის ხო ჩვენი ბედნიერებაც რაც უფრო მეტად თავისუფალი ვართ და თავისუფალი არჩევანი გვაქვს მით უფრო ბედნიერად გრძნობთ რაღაცა ესეთი არსებაა ხო ადამიანი იცით მე ჩვენ აქ გუნდში მაპატეთ რომ გაწყვეტენ თუ ეძახით უბატონო არსებას ანუ თავისუფალზე უფრო უცნაური სიტყვა რო დააკვირდეთ თავისუფლება შეიძლება გარედან ვიღაცამ შეგიზღუდოს, მაგრამ უბატონობა, მოცემულობა, მე იმას კი ვიძახი, რომ შინაგანი მდგომარეობაა თქო, მან არ მივდიო. უბრალოდ ვიძახი, რომ სამყარომ თქვენ დაგბადათ უბატონოთ. ეხლა მე ვიღაცამ შეიძლება მოვიდა და გადაწყვეტა, რომ მოცემულობით თქვენ უბატონო ხართ. შეიძლება მოცემულობაში თქვენ თავისუფალი არ ხართ. მაგრამ უბატონობა სამყაროს გადმოსახედია, აი გარედან რო შეხედო სამყაროს ხედავთ რომ თქვენ მექანიკით უბატონო არსება ხართ რა და ვიღაცამ შეიძლება თავისუფლება შეგიზღუდათ. ეგ მე ამბობენ ხოლმე რომ შინაგან თავისუფლებას, ეგ არ მაინტერესებს, გარედან ხედავთ თქვენ უბატონობას და ვიღაცამ თუ თქვენი უბატონობა შელახა, ის უბრალოდ მოცემულობაში შეცვალა, ჩაერია და მასე ვეძახით და სხვათა შორის ეს უბატონობა ახლა გახდა ჩვენთვის რაღაც აი 9 აპრილმა დააინსპირირა უბრალოდ გეტყვით იმიტომ რომ ძალიან მომეწონა თქვენთან საუბარი და მინდა რომ დაგპატიჟოთ ვარენ გამოვიყენა 9 აპრილი ესეთი რაღაც თავგადასავალი გადაგვხდა თუ არ დაგეზარებათ მე ნახეთ ჩვენი 9 აპრილის ეთერიც იყო რა მომენტი დავიჭირე იცით იქ მერაბ კოსტავაიძახის რომ ღვთის წინაშეო ერთიანი და მთლიანი ვდგევართო აქო რა და უცებ ვიფიქრე იმაზე რა ხდებოდა 9 აპრილს და მივხვდი რომ იქ 9 აპრილს და მე ბევრ სტუმართან მქონდა მარგო ლაშვილთანაც მქონდა საბარემ სტუმრები გეტყავდა ესე რა თომა ჩაგელიშვილი ტურაშვილი სარიშვილი მოკლედ ის ხალხი ვინც იქ იყო და თქვენს გემახსოვრებათ ალბათ რაღაცა დოზით არ ვიცი როგორ მე პატარა ვიყავი ძალიან მაგრამ იქ იყო განცდა რომ იქ ადამიანებს უნდათ უბატონო. ამითი დაინსპირირებულებმა გადავწყვიტეთ რომ აწი დღეიდან მოყოლებული მომავალში მუდამ ჩვენ საზოგადოებას შევახსენოთ რომ მოცემულობა ისეთია რომ უბატონოები ვართ. გასაგებია თავისუფლები არა ვართ, მაგრამ მოცემულობაში სამყაროს გადმოსახედიდან უბატონოები ვართ და 9 აპრილს აქ მუზეუმში გვექნება ეხლა როგორც ფრაქტალებია, ესე გვექნება 9-10 და 11 აპრილის უიკენდი გვექნება ეს სანახაობა მიძღვნილი და მინდა რომ დაგპატიჟოთ ეს და მე ამ პირველი აქტით ვიწყებ და მე უბატონობაზე ვისაუბრებთ ხოლმე სულ და თქვენაც თქვით ამან გამახსენა ვეცადეთ ან რეკლამასავით გამომივიდა და თქვენც თუ მოახერხებთ რომ 9 აპრილს გვესტუმროთ კარგი იქნება იმიტომ რომ ჩვენ ველით იცით ესეთი ტერმინი მითხრა მამაგურამა მითხრა რომ თუ მანდო შენთან ვიღაც მოვაო მაგ აზრს ეს უბატონობას ვინც მიხვდება თქო რა მაგი უთხარი და მაგათ გაუქმებული ადამიანები ქვიათ ანუ ადამიანებმა რომელსაც თავის თავში გაიუქმეს წარმოდგენები სამყაროზე და ყველაფერი და
თავიდან შეხედეს თვითონ სიტყვა უბატონობასაც და მთელ არსსაც და გაუქმებულ ადამიანებს ველოდებით ცხრავს. თუმცა იმ საზოგადოებაში მაინც აი გარკვეული პროცენტული გადანაწილება ზოგს უნდა თავისუფლება და გადაწყვეტილების თვითონ მიღება ცოდნის საფუძველზე, მაგრამ არის ის საზოგადოების ის ნაწილი, ვისაც ურჩევნია, რომ ვიღაცამ უბრძანოს და დაემორჩილოს აი მის მიხედვით რა. მისინება, მაგრამ ის საზოგადოების ეგ ნაწილი, რომელსაც უნდა რომ დაემორჩილოს, ერთადერთი რამეღა აქვს გასააზრებელი, რომ მას თავისი ნებით უნდა რომ დაემორჩილოს, არ უნდა უნდოდეს რომ სხვამ დაიმორჩილოს და თავისი ნებით რომ დაემორჩილება, ამის გარდა კიდევ მეორე რამე უნდა გაიაზროს, რომ არანაირი უფლება არ აქვს, რომ მე ვისაც დაემორჩილა, იმას ხელი შეუწყოს, რომ მეც მაიძულოს, რომ დავემორჩილო. თორე თვითონ დაემორჩილოს, ისეთ ხანდახან მანქანაში ტარება ხო არ არის უკეთესი, გვერდით ჯდომა უკეთესი, იმიტომ რომ გაიხედავ, გამოიხედავ და ბუნებას დაინახავ, მაგრამ ყველანი გვერდით დაჯექით და მანქანაზე არავინ დაგინახოთ, ეს არის ერთადერთი მძღოლიო, ეს გვერდზე მჯდომები მე არ უნდა მახვევდნენ თავს და ეს ძალიან ადვილი აზრია გასაგებად. აი ზუსტად ქვეყნები ამითი განსხვავდებიან, ხო, თავის მოსახლეობა რა პროცენტული გადანაწილება ზუსტად ამ ორ დიდ ჯგუფს შორის, ანუ თავისუფლად მოაზროვნე ადამიანებს შორის და იმათ შორის, ვისაც ურჩევნია მარტივი გზა არის ამ შემთხვევაში, რომ ვიღაცის ნებას დაემორჩილოს, სხვადასხვა პროცენტული გადანაწილება. ვიმედოვნებ, რომ და ამის იმედი ნამდვილად რწმენა მაქვს, რომ საქართველოში გადაწონის ის ნაწილი. მე არგუმენტიც მაქვს, რატო გადაწონის. ის მასა, რომელიც თავისუფლებისკენ არის. გაგიზიარებთ არგუმენტს. ნახეთ, რაღაც მომენტში მოგვიწევს ამაში გამოფხიზლება და დანახვა, რომ უბრალოდ ქართულ კოდს რო ჩავხედოთ, აი თითქოს ცოტა თუგინათ ისე შემოყვავს, რა ვუ კონტექსტი შემოყვავს, ეგეთი არა ვარ, ძალიან რაციონალური, პრაგმატული, ობიექტურობის მაძიებელი ადამიანი ვარ, მაგრამ სადღაც ამ ობიექტურობაში პოულობ რაღაც საუცხო რაღაცებს, აღფრთოვანებას რო იწევს. აი სიტყვაზე რო ვაიბერში შედით, უბრალოდ სერჩში გააკეთეთ, რომ ან რასაც გინდა, სადაც ბევრი ტექსტი წერია, აკრიფეთ ერთმანეთთან დიალოგში სიტყვა ნება. ნება აკრიფეთ. და სერჩი ხო ეგრე ეძებს, გინდა პიროვნება იყოს, გინდა აზროვნება იყოს, გინდა რამე სხვა სიტყვა იყოს, სადაც ნება, ის გიპოვით რა, იმ სიტყვას იმ კონტექსტში და მოგინიშნოთ და ამოიწერთ თქვენს დიალოგში მინიმუმ 50 სიტყვას, რომელშიც ფიგურირებს პიროვნება, აზროვნება, ვნებაც კი და ასე შემდეგ. ნება შეგვიძლია ვიბრეინსტორმინგოთ რამდენი ეს გვიდევს აქ. სუგვედო, ცხვირწინ გვიდევს და არ ვაკვირდებით. აზრის ნებაზე რო ლაპარაკობთ და პირის ნებაზე რო ლაპარაკობთ. პერსონალიტიში, ფრიდომში არ დევს თავის უფლება. ჩვენი ენა ერთი მომენტი დავინტერესდი სანსკრიტით. თუ მაყურებელმა არის ის ყოველ შემთხვევაში ვეტყვი, ეს არის ძველი ინდუისტური ენა, რომელიც აი მათი სულიერი ტექსტები რაც არის დაწერილია, დავინტერესდი არა ენის სწავლით, არამედ რა ფენომენი იყო. აი როგორც ლათინურზე შეგვიძლია და ძველ რაღაცები იქ შიგნით სანსკრიტში განსაკუთრებით ბევრი სიტყვებია, რომელიც სიტყვის არსი იქ უნდა გაიგო რა, ვერ გამოდის თარგმნა ვერაფრით. და მერე არის გასაგები ის ციტატა და სხვანაირად არ გამოვა და ციტატები რო გამეგო იქ როგორ ეწერა მაგის გაგებით ძველ ტექსტებს რო დათავიდავანებოდოთ მაგალითად გალაქტიონის ლექსები ხო გალაქტიონის ლექსები ხო გასაგები იყო და მაგრამ ქართული ენაც სანსკრიტივით არის შემომეჭამა კონცეფცია რომ გაიგო ვერ თარგმნი და შესაბამისად ქართული უნდა გაიგო რატო არის პიროვნება, თავისუფლება, ეგერ ცოტნე მეუნა და თავისუფლება, ხელისუფლება გადავეცით, თავისუფლება არ გადავეცით. მოკლედ, ჭკვიანი ხალხი ვართ. ძალიან დაგვავიწყდა რომ ჭკვიანი ხალხი ვართ. მაგი მაქვს ახლა ცენტრალური ჩემი შინაგანი აღმოჩენა რომ მაინც ერთი წამით. მაინც რა სანსკრიტი, ქართულ ენას დააკვირდი, ქართულ რაღაც დეტალებს დააკვირდი. ოღონდ მე ის ტიპი არა ვარ, ხო იცი სადღეძელო და ვაფშე ძალიან ცუდი ტრადიცია ჩემთან არ და გაიგივებს არავინ, მაგრამ მე რასაც აღმოვაჩენ ქართულ ტრადიციაში ნაღდ ფასეულობებს და ისენი რომ ამოტივტივდეს და დაბრუნდეს მე არგუმენტი მაქვს რომ ნება
იმდენად ბევრჯერ გვაქვს, რომ შანსი არ არის იგივე დაგვემართოს, რაც გერმანელს, ევროპელს და ინგლისელს იმათ დაემართებათ და ჩვენ არა. დამეხმარეთ მაგაში. უგზნობრო თქვენც მანდ. ხო, რასაკვირველია, გვინდა რომ ჩვენი, თქვათ, გენეტიკური კოდი განსაკუთრებული იყოს, მაგრამ ჯერჯერობით რასაც უყურებ, მაგალითად ამ პანდემიის პერიოდში ნამდვილად ისრაელმა გვაჯობა, ხო? შესაბამისად არ ვარ ჩვენ, თქვათ, ყველაზე საუკეთესო არა, იმათაც კაი კოდი აქვს, მაინც ეგრე, მაგრამ ანუ ჩვენს კარგი გვაქვს დავიწყებული რა. ხო, ანუ გეთახებით რასაკვირველია, ეს ხუმრობით რასაკვირველია და რასაკვირველია ჩვენც უნდა დაუბრუნდეთ, მართლაც გავიხსენოთ, რომ ჭკვიანები ვართ, იმიტომ რომ ჩვენთან მაგალითად მეცნიერების მიმართ ნდობა არის ძალიან ცუდ დონეზე, აი რატო იყო რომ ვაქცინაცია ყველაზე, თქვათ, ინტენსიურად ჩატარდა ისრაელში, რატო ისრაელში? იმიტომ რომ მათი ნდობა მეცნიერების მიმართ, იმიტომ რომ მათგან ამ ერიდან წამოსული ყველაზე მეტი, თქვათ, ნობელის პრემიის ლაურეატია, ხო? შესაბამისად მეცნიერებასთან სხვანაირი დამოკიდებულება აქვთ, ხო, მათ? რასაკვირველია, ჩემი ასე თქვათ სურვილი იქნებოდა რომ ჩვენც დავიბრუნოთ მეცნიერების მიმართ ნდობა და აქ რომ იყოს ესეთი ნდობა. შესაბამისად ძალიან ბევრი შეკითხვა თუნდაც ვაქცინაციასთან დაკავშირებით არ დაიბადებოდა. უბრალოდ შინაური მღვდლის ამბავიც არის. გიფიქრეთ ეგეთ რაღაცაზე რომ ეხლაც კი მე რო თქვენ გელაპარაკებით, აი უბრალოდ იგივენაირად უცნობი რაღაც სტატუსი რო ქონდეს უცხოელი, აი უბრალოდ იმისას უფრო მე არა, მე გულით ისე გისმენთ, აი როგორც ყველაზე დიდი ცოდნეს რა. საქართველოშიც და ყველგანაც არის ეს ფენომენი, რომ რატომღაც მაინც ეს ქართველია და ნაკლებად მოусმენ, რასაც თქვენ ამბობთ. მარტო იმდენ კი არა, რომ ქართულ რეალობაში ნდობა არ არის, იქ რაღაც სახარების ეპიზოდშიც კი არის ქრისტე რომიდის თავის საიდანაც არის, იქ რო იძახე რომ ეს ის ბიჭი არ არის, მოკლედ აგერო დარბოდა. ანუ თქვენ ის ბიჭი არა ხართ თქვენს მეგობრებთან ერთად რო გაიზარდეთ, საიდან შეიძლება თქვენ გქონდეთ ისეთივე აღმატებული აღქმა იმ სამყაროსი, როგორც იქ ვიღაც დიდებულებს, რომელიც ტელევიზორში არიან. თქვენ არა, მაშინ მე ვიჩაგრები, ხვდებით? და აი მანდარი თქვენი, ეხლა თქვენ რო გისმენთ, ხვდები რომ ალბათ საბოლოო ჯამში თქვენც რომ ისეთი ავტორიტეტი მოგენიჭოთ და სწორ ადამიანებს რომ მიენიჭოთ, საქართველოში მეცნიერებას მიუბრუნდეს ხალხი, ძალიან მაგარი იქნება გეთანხმებით. აი, მადლობა, მე ძალიან დავაფასე, ძალიან ბევრი რამე გავიგე. ენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ესე ვერავინ ვერ გამაგებინა ყოველ შემთხვევაში აქამდე და თქვენ თუ რომ აგითიც ხართ და ბარემ აქ არის პოდკასტ თავის იდეა არის ესეთი რომ პოდკასტებს აკეთებენ ეხლა ეს ჩემი პოდკასტია მაგრამ არსებობენ ადამიანები რომ ფლობელობა და რაც კი არის ნეტვორკია პოდკასტერების და სინერგიით ერთმანეთი გაგვაქვს არსებობს გადაცემა ჯანმრთელობა და ღირებულებაზე რა ქვია განათლებაზე არსებობს გადაცემა კონსტიტუციის თემებზე არსებობს ბიზნეს მიმართულებით ეხლა ვფიქრობ რომ მართლა არ არსებობს ძალიან მაგარი იქნებოდა თუ კი რამენაირად თქვენ რა ორგანიზაცია და ჩვენ მოვძებნით საერთო ენას და სიტყვაზე მოვიგონებდით რამე ფორმატს სადაც თქვენ როგორ თქვით ის მეცნიერულ ნაშრომებში რასაც კითხულობთ თან მუდამ არის არა მარტო სამედიცინო კუთხით რო ავიღოთ გადაცემის ფორმატ შეიძლება ისე იყოს რომ იქ დავუშვათ რაღაც აღმოაჩინეს რაღაცა წყალი სადღაც რა ან დააკვირდნენ რომ შეიძლება იქ წყალი რას ნიშნავს ეს რომ გადაითარგმნოს ხოლმე. რას ნიშნავს აი ვაქცია? იქ ის მოხდა, რას ნიშნავს ადამიანურ ენაზე, რომ ითარგმნოს ხოლმე. ამაში შეიძლება ვითანაშრომოთ. ძალიან მომეწონა როგორ ყვებით, მოკლედ და აღარ მინდა გაგიშვათ. დიდი მადლობა. მე მაინც იმედი მაქვს ჩვენი ახალი თაობის, აი თუნდაც ერთ-ერთი მარკერი არის ესეთი სამეცნიერო ფანტასტიკა, ხო? ჩვენთან ყოველთვის არასერიოზულად იყო განხილული ეს მიმართულება, თუმცა ისეთ ქვეყნებში, სადაც მეცნიერების განვითარება ძალიან მაღალ დონეზეა, ეს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ძალიან პოპულარული მიმართულებაა. ძალიან მიხარია, რომ ჩვენი ახალგაზრდობა სულ უფრო მეტად, ვთქვათ, ერთვება ამ
ასე თქვათ, სფეროში, ვინაიდან ზუსტად ეს ის არის მხატვრული სახით წარმოდგენილია მეცნიერების გარკვეული პრინციპები და სულ უფრო მეტ ახალგაზრდას ვხედავ, ვისაც ეს მიმართულება მოსწონს. ამის შემდეგ ხდება უკვე სამეცნიერო პოპულარული ლიტერატურის კითხვაც, თქვათ, იგივე სხვა სფეროებს სხვანაირად ვერც გაეცნობი, ხო? ანუ იმის სიღრმეებში ვერანაირად მთელი ცხოვრება გჭირდება, რომ ერთი მიმართულებებით, ერთ კონკრეტულ, ასე თქვათ, საკითხში ჩაეძიო ბოლომდე. დანარჩენი უნდა მოხდეს სამეცნიერო პოპულარული გზით და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოსახლეობის საერთო განათლების დონის მომატებისთვის. განათლება არ არის მარტო წიგნის წაკითხვა, ეს არის ასევე მის არსში ჩაწვდომა და ზუსტად ეს ხდება აი ესეთი ტიპის ლიტერატურის გზით, თუნდაც მხატვრული ლიტერატურის, სადაც აი ზუსტად სამეცნიერო იდეებია წარმოდგენილი. სამწუხაროდ ეს ჩვენთან ძალიან დაკნინებული იყო საბჭოთა პერიოდში მართლაც გიგანტები იყვნენ ზოგიერთი სამეცნიერო ფანტასტიკის სტრუგაცკებს თქვათ დავასახელებ, მაგრამ დღეს გაიხსნა ფაქტიურად მთელი მსოფლიოს ასე თქვათ საგანძური, რომელიც ამ მიმართულებით არის, გახდა იგივე ქართულ ენაზე გადმოითარგმნა ძალიან ბევრი და შესაბამისად ჩვენი ახალგაზრდობა უკვე სხვა ტიპის აზროვნებისაა. შესაბამისად ამ საზოგადოებაში ჩემის აზრით გაცილებით ნაკლები იქნება ის ინერცია და ის თქვათ სურწმენები თუნდაც ანტივაქსერული მოძრაობა, რომელიც სამწუხაროდ ისეთ საზოგადოებაში, რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ და ამისას თქვათ საფუძველიც არსებობს ჩვენს ასე თქვათ საზოგადოებაში. იმედი მაქვს, რომ ჩვენი ახალი თაობა იქნება დაცლილი ამ თქვათ მუხრუჭისაგან უნდა ითქვას და გაცილებით სხვა აზროვნების პარადიგმა ექნება. რატო უნდა დაველოდოთ ამას? აი მე სულ მეფიქრება ხოლმე იმაზე, რომ გადადება ხო არ არის დროში. ჩვენ თაობასაც და ჩვენს იქეთა თაობასაც კი, ჩემი აზრით, ეხლა გვაქვს შანსი. ну ნახეთ, აი სულ მეფიქრება ეს რაღაცაზე. უბრალოდ სადღაც მოვისმინე ეს ლუპი რა და ნახეთ დავუშვათ შობელი რაღაც ეტაპზე ასაკში იძახის, რომ ჩემი ცხოვრება მეორე ხარისხოვანია, მიუძღვნი ჩემ შვილს, მის კეთილ დღეობას. ანუ ოღონდ ის იყოს კარგად და მე ყველაფერს დავთმობ, ანუ ჩემს სიამოვნებას, ჩემს გართობას, ჩემს ცხოვრებას დავთმობ ამ ბავშვის გულისთვის. რა თქმა უნდა, კარგი, ლამაზი ის არის, რაც უნდა ხდებოდეს, ხო, ერთი შეხედვით. რომ დაფიქრდე სიღრმეში რა ხდება? ბავშვმა ყველაფერი თავიდანვე ეგრე ისწავლა, ჩვენ გვიყურებდა რა. ეს არ თავდება ცხოვრების ბოლომდე. ჩვენ უყურებთ ჩვენ მშობლებს. ეხლა ნახეთ რა მოხდება, ეს ბავშვი გაიზრდება, ზუსტად იგივეს გააკეთებს თავისი შვილისთვის. და გამოდის, რომ თუ კი უშუალოდ მშობელს ჰქონდა ამოცანა, რომ მისი შვილი ყოფილიყო კარგად, ის არ იყო ამოცანა, რომ მისი შვილი ყოფილიყო კარგად და მერე აღარ ყოფილიყო კარგად. ანუ თუ შვილი გიყვარს, გინდა რომ ის სიცოცხლის ბოლომდე კარგად იყოს. ის კი არ იყოს, რომ რაღაც მომენტში თქვას, რომ ეხა აღარ მინდა კარგად იყო და სხვა იყოს კარგადო და თვითონაც ცუდად იყოს. ამ ლუპს ვერ გაწყვეტს შვილი. ამ ლუპის გამწყვეტი არის მშობელი რა. მარტო მშობელს შეუძლია ანახოს შვილს, რომ თავისი ცხოვრება მიუხედავად იმისა, რომ შვილი ყავს, არის ფასეული და ძვირფასი. მხოლოდ ასე ისწავლის შვილიც, რომ მისი ცხოვრებაც ესე არის და ვერც ერთ ეტაპზე შვილი ვერ გაწყვეტს ამ ჯაჭვს, მამამ უნდა გაწყვეტოს, დედამ. ეხლა რას ვიძახი? ძალიან ხშირად მესმის ხოლმე ეგეთი აზრი, რომ ჩვენ თაობას აღარაფერი ეშველება. ეხლა აქ აღარ არის დათმობაზე, სულ სხვა კონტექსტი. ჩვენ თაობაში არა მომავალი თაობის იმედი მაქვს. მაგრამ ეს მომავალი თაობა ადგება და ზუსტად იგივე სიტყვის სწავლობენ ჩვენგან. ისინი სწავლობენ, რომ როცა ჩვენ ხელები გახდებიან, კარგი, ეხლა აქვთ უფლება, რომ ჩვენ ხელები რო გახდებიან, მერე თქვან, ჩვენ აწი არაფერი გვეშველება მომავალ თაობასო და ეს ჯაჭვი შეგვიძლია გავწყვიტოთ ჩვენ, ვინც 40-დან 50 წლამდე ვართ. ჩემი აზრით, ჩვენს იქეთ და 35-დან 50 წლამდე ვართ. და ამის იარაღიც გვაქვს. დღესდღეობით ინფორმაციული, ასე თქვათ, რევოლუცია ნამდვილად არის და ეგრეთ წოდებული სინგულარობისკენ მივდივართ, ანუ დაჩქარება ხდება ამ ინფორმაციის დაგროვების ექსპონენციალური, ასე თქვათ, ლოგარითმულ სკალაზე და
და შესაბამისად ახალ თაობას რატო ვიძახით, რომ მათ გაცილებით უფრო მეტი საშუალება აქვთ, რომ გაეცნონ ინფორმაციას, ეს ძალიან დიდი ფაქტორი არის, ვინაიდან იმ სიბნელის გარღვევაში, რომელიც თქვა ადამიანთა საზოგადოებაში ყალიბდება საუკუნეების განმავლობაში. ეს ინფორმაცია ისე ხო არ არის, ჩვენ არა გვაქვს. ანუ რატო ვიძახით, რომ ინფორმაცია ხელმისაწვდომია ჩვენი შვილებისთვის და ჩვენთვის არა? სამყაროში ვართ ერთად, ჩვენც და ჩვენი შვილებიც. რაც ჩვენ შვილებს შეუძლიათ გაიგონ თავისუფლებაზე, უბატონობაზე, ცხოვრებაზე, სამყაროზე, გაახილონ თვალები, ზუსტად იგივე შეგვიძლია ჩვენ ვქნათ. მაგრამ რას ვაკეთებთ? ვიძახით, რომ ჩვენ არაფერი გვეშველება იმათ იმედად ვიყოთ და ამ არგუმენტით არც კი ვცდილობთ, რომ თვალები გავახილოთ, იმიტომ რომ ჩვენი ვალდებულება აღარც არის თვალები გავახილოთ. არა, იმედს არ ვამბობ. მე იმედი მაქვს, რომ ისინი უფრო გაიგებენ იმას, რაც თქვათ არის არ მომწონს ესეთი იმედები. მე მინდა რომ ხაზი გაუსვა, რომ ეს იმედი გვანგრევს. სამწუხაროდ აი თქვათ ჩემ თაობაში ძალიან ძნელად ხედავ იმის თქვათ გარღვევის ასე თქვათ საშუალებას და ხედავ უფრო მეტად ახალგაზრდა თაობაში. შეიძლება არა ვარ მართალი, მაგრამ ეს ჯობია ვიდრე თქვათ ის რომ ახალი თაობა უფრო ბნელი მოდის და არ კითხულობს. ესეთი მოსაზრებაც არის, ხო, რომ ისინი საერთოდ არაფერს არ კითხულობენ, მარტო ჩასჯერებიან რაღაცა გაჯეტებს. ზუსტად ის გაჯეტებია და ის სივრცე, საიდანაც იღებენ ისინი დღეს სხვანაირი გზა არის ამ ინფორმაციის მიღების. მართალია ძალიან უფრო ადვილია თქვათ ამაში დაკარგვა, მაგრამ ზუსტად ადამიანის გონება არის იმისთვის, რომ გაერკვეს აი ამ დიდ ინფორმაციულ, ასე თქვა, დიდ წყაროში და იქიდან ამოარჩიოს ის, რაც ღირებულია და რაც მათ მიეხმარება, თუნდაც პრაგმატულად გადაწყვეტილებების მიღებაში. ერთადერთი იმ დანამატით, რომ ეს უნდა ვქნათ ჩვენ და არა ჩვენმა შვილებმა. ეს არის ძალიან, ესე ვთქვათ, აი ყველა ნორმატივი, ხო იცით, ცოტათი ლაჩრულიც, ხვირჩამოწეულიც, ანუ ჩვენ დიდები ვართ ცუდ პოზიციაში და შეიძლება ჩვენმა შვილებმა ისწავლონ ახალი ტექნოლოგიების შესახებ და ახალი ცოდნები დააგროვონ, მაგრამ ამ მაგალითს რომ შვილმა კი არა, უფროსმა უნდა გაწყვიტოს გაფუჭებული ჯაჭვი, ამ მაგალითს ვერ მივცემთ თუ არ მივეცით. რომელიღაცა თაობა იზავს ამას, დიდი თაობა ანახებს პატარა თაობას, რომ განთავისუფლდა და პატარა თაობა ამოაზრებოთ და თუ ამას არ იზავს, მუდმივი ტრანსფორმაცია დუღილში ვიქნებით, როგორც ბაყაყი იმაშება. მე ვიღებ პასუხისგებლობას. მე ვხედავ ჩემს გარშემო უმეტესობას, რომელიც უარს ამბობს ამ პასუხისგებლობაზე და ამ პასუხისგებლობას თავის შვილებს აკისრებს. მაგრამ მე ვიღებ ამ პასუხისგებლობას და ვიძახი, რომ ეს პასუხისგებლობა გვეკუთვნის. თქვენთან კიდე დიდი მადლობა გავიდეთ მართლა ფინიშისკენ ესა. მე მგონია, რომ რაღაც ბევრ საკითხში ჯერ ესეთი ძალიან კარგად გაგეთ, თავისუფლების გაგებაშიც ერთ აზრზე ვართ, მგონია, რომ ფასეულობებშიც ერთმანეთს არ ავწდებით და თუ შეგვიძლია რამით ვიმეგობროთ, გავაგზავნოთ მეგობრობა, რა ვიცი. დიდი მადლობა. რამე ხო არ არის ისეთი, რაც არ გკითხეთ და მოსახლეობამ უნდა იცოდეს და თქვენ ფიქრობთ, რომ მე არ მოგეცით საშუალება, რომ დაეხმარებოდა ხალხს ცოდნა შეიწასოს. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ფორმატისთვის. ხშირ შემთხვევაში არ გვეძლევა საშუალება, რომ ესე გავშალოთ თემატიკა, ეს დაუსრულებელი თემატიკა, რომელზეც შეიძლება პოდკასტი გავაკეთოთ. ათობით საათი და დღეების განმავლობაში საუბარი. მაგრამ რაღაცაზე უნდა რასაკვირველია დავსვათ წერტილი, როგორც ჩვენ გენეტიკურ მასალაში არის წერტილები, რომ არ მოხდეს უაზროდ გადაქცევა ინფორმაციის, ყოველთვის უნდა იყოს გარკვეულ ეტაპზე დასრულება და შემდეგ ისევ განახლება უკვე ახალი წინადადებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ძალიან მიხარია თქვენი გაცნობა.